ჩვენ ბრუნდებით პირდაპირ ეთერში. ჩვენ მოვისმინეთ სპეციალური განცხადება გიგი უგულავას და ხა მოვისმენთ პრეზიდენტის პირველ კომენტარს გიგი უგულავას წინააღმდეგ წაყენებულ ბრალდებაზე და გარდა ამისა იმ კითხვებზე, რომელიც ამ ხნის განმავლობაში საქართველოს პრეზიდენტის მიმართ დაგროვდა. ბატონ მიხეილ, მოგესალმები, ძალიან დიდი მადლობა, რომ დავთანხმდით ჩვენთან ინტერვიუზე პირველ რიგში. ეს არ იყო გათვალისწინებული ამ კითხვებში, საღამოს ძალიან მნიშვნელოვანი რამ მოხდა, უგულავას ბრალდება წაუყენეს და ძალიან სერიოზული. Და ამ ბრალდების საპასუხოდ გიგი უგულავამ მიიღო უპრეცედენტო გადაწყვეტილება, მან ვანო მერაბიშვილი დანიშნა თავის მოადგილედ. პირველ რიგში, რა კომენტარს გააკეთებდით ამ ბრალდებაზე და რამდენად სწორია მერაბიშვილის დანიშნა მის მოადგილედ? Მე ვფიქრობ, პირველ რიგში გიგი ძალიან თვითონ ამომწურავად ისაუბრა. ჯერ ერთი მთავარი, სანამ მერაბიშვილი დაინიშნა პირველ მოადგილედ, უბრალოდ მოადგილედ, პირველ მოადგილედ დაინიშნა სევდია უგრეხელიძე. Და მე როგორც მე მესმის, რატო გააკეთა ეს გიგი, იმიტომ რომ ახლა ბრძოლა მიდის ძალაუფლებისთვის. ეს მთელი ლაპარაკი, მთელი ეს თვეები, კვირეები, რაზეც მიდის ეს ხელების გადაწევა, ეს რა თქმა უნდა ნაკლებია აქ ამას საერთო ქვეყნის ინტერესებთან, ხალხის ინტერესებთან, ხალხის რაღაცის გაკეთების ცდილობასთან. ეს არის ბრძოლა ძალაუფლებისთვის. მთავრობა თვლის, რომ მას არა აქვს ძალაუფლება თუ ამ სასახლეში თვითონ არ შეხედა და თუ რომელიმე ადგილობრივ მმართველობაში ვინმე სხვაზის. აქედან გამომდინარე, პირველ მოადგილედ სევდია უგრეხელიძის დანიშნულ ნიშნავს იმას, რომ თუ ისინი შეეცდებიან სასამართლო წესით გიგი უგულავას ჩამოშორებას ამ ბრალდების შედეგად მერის თანამდებობიდან, მაშინ მერი ავტომატურად ხდება სევდია უგრეხელიძე. სევდია უგრეხელიძე, მე მიმედია, რომ სიტუაცია არ დადგება, იმიტომ რომ იმედია, რომ სასამართლო ამ შემთხვევაში იბრძელებს და სწორ გადაწყვეტილებას მიიღებს. მაგრამ თავისთავად სევდია უგრეხელიძე ძალიან ფუნდამენტურად სწორად მოაზროვნებული ქალბატონია. მე ბოლო დღეებში ხოჩო უყურებდი ამ ზეწოლის ქვეშ როგორ ღირსეულად ეჭირა თავი. მე ის მახსოვს 99 წლებიდან როგორ ღირსეულად ეჭირა თავი ძალიან რთულ სიტუაციებში. ეს არ არის რომელიმე პოლიტიკური ბანაკის ესეთი წევრი, იმიტომ რომ დღევანდ პარლამენტში ორივე მხარეს ხედან ხალხი, რომელსაც ის პირადად არის დახმარებული და უსრულიად უანგაროთ. ათასობით თბილისის არის დახმარებული, ამიტომ სევდია უგრეხელიძე აქ აღმოჩენა ძამიშტო. რაც შეეხება ვანოს, ხო, ეს პოლიტიკური გადაწყვეტილება რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ახლა როგორც ჩანს ბრძოლის ხაზი, შემდეგ გადის თბილისის მერიაზე. რო დაუბრუნდით ამ თვითონ ამ ბრალდების თემას, ბრალდების თემა ჩემთვის სრულიად ნათელია, რაც ხდება. ეს რიყის თემა, თქვენ თუ დააკვირდით, რომ ამ რიყეზე ლაპარაკი არის პირველი დღიდან, რაც ეს თარო მოვიდა. ლაპარაკი დაიწყო იმით, რომ უნდა დაინგრეს შვიდობის ხიდი, ეგრეთ წოდებული შუშის ხიდი, უნდა დაინგრეს ეს ახალი კულტურის ცენტრი და თეატრის შენობა, ეს პარკი იქ არ უნდა იყოს. მე ბიძინა ივანიშვილს ვიცნობ დიდი ხანია და პირველი დღიდან, როცა ვიცნობ, აინტერესებდა რიყე და ეს მიწა. მე ამის შემიძლია დადასტურება, პირადი ინტერესი ჰქონდა ყოველთვის. ამ მიწაზე ის ყოველთვის იბრძოდა სხვა შუშის პატარკაჩულთან. ორი რუსი ოლიგარქის შეტაკება იყო ამ მიწის თაობაზე. შემდეგ მესამე შემოვიდა, თუ არ ვცდები, დავით იაკობაშვილი, რომელიც ასევე რუსი ოლიგარქია, ერთ-ერთი დიდი კომპანიის, ასევე რუსი მილიარდერი ქართული წარმოშობის. ასე რომ რიყე არის ძველი თემა და არაფერ კავშირი არ აქვს ბოლო თვეების და ბოლო წლების მოვლენებთან. თუ მე ეს თემა მახსოვს 2004 წელს. ახალი ბრალდებები, ბატონ მიხეილ, თუ შეიძლება პირველ ეპიზოდთან დაკავშირებით, ესეთი არის ფინანსთა სამინისტროს საგამომძიებო სამსახურის ბრალდება, გახსნილია იმჟამინდელი ხელისუფლების მიერ ტელეკომპანია იმედის ხელში ჩაგდების დანაშაულებრივი სქემა. რამდენადაც მე მითხრა ჩემმა პროდიუსერმა, მთავარმა პროკურორმა თქვენს დაგადანაშაულოთ, რომ თქვენ იყავით ამ სქემის მონაწილე და მეორე ეპიზოდი უკავშირდება საბიუჯეტო თანხებით პარტია ერთიანი ნაციონალური მოძრაობის საქმიანობის თვალთმაქთურ დაფინანსებას, რომლის ორგანიზატორი იყო გიგი უგულავა. ასეთია ფინანსთა სამინისტროს საგამომძიებო სამსახურის განცხადება. მოდი ვთქვათ რეალურად, რომ სინამდვილეში ეს სიტყვების რა ხარუხი, დანაშაულებრივი სქემა და რაღაცა, ამდენი ლაპარაკის შემდეგ ხო მოვიდნენ იმ ლოზუნგით, რომ ბენზინის ერთი ლარი მე მქონდა სახლში, რომ ყველაფრის გაზის წილში ვიყავით, დენის წილში ვიყავით, სოფლის მეურნეობის პროექტების წილში ვიყავით, მაგრამ ამდენი ძებნის შემდეგ მე ხა არ ვაპირებ ხა ოპონირებას ეს სამართლებრივი საკითხია ნამდვილად. მაგრამ რაც მოვისმინე, თუნდაც აქაც კი ვერ ამბობენ, რომ ვინმე რამე სადმე წაიღო. ამბობენ, რომ ვიღაცა ვიღაცას მიცა და ეს ჩურმე თავრობა მაშინდელმა გაადვილა. სიტუაცია არის ძალიან კონკრეტული. მიდის სამწუხაროდ
ძალიან ცუდი ტენდენცია და ჩვენ ეს ვნახეთ ბოლო მოვლენების ფონზე თუნდაც სხვა სისხლის სამართლების საქმეებთან დაკავშირებით. ეს მე ძალიან მაწუხებს, იმიტომ რომ ეს არ ეხება მხოლოდ თანამდებობის პირებს, არ ადამიანებს, ზოგადად სამართლებრივი სისტემის მართლა უმძიმესად ბოროტად გამოყენება და ეს არის პირველ რიგში დამანგრეველი ამ სისტემისთვის. ამ მასშტაბის მოვლენები, როცა თბილისის საკრებულოს ყველა სხდომის წინ საკრებულოს დიდ ნაწილს იდბარებენ დაკითხვაზე. მე არ გამიგია, არა ხო საქართველოს არასოდეს არ ყოფილა და ვინც რა უნდა ელაპარაკოს, რომ ჩვენ დროს იყო კავში, წარმოდგენად ავანტყოფურ სიზმარში არ დამესაზრებოდა შეიძლება ყოფილიყო. ყველა ადგილობრივი მართველობის წარმომადგენელი დაიბარეს, რაღაც 25000 ადამიანი ყავთ დასაკითხთა სიაში. მე ასეთ რამე არ გამიგია არც აღმოსავლეთ ევროპულ ქვეყანაში, მე ასეთ რამე პედაგოგიკო არ გამიგია არც რუსეთში. ხა რუსეთში სხვა მეთოდებით მოქმედებს პუტინი, ძალიან ბრუტალურით, მაგრამ ამ მასშტაბით და ასეთი ტიპის გამოყენება სამართალდაცვის ორგანოებში არ გამიგია. მე ფიქრობ, რომ თვითონ ეს ხალხი ვინც მუშაობს ამ სამართალდაცვის ორგანოებში, მუშაობს საკმაოდ უხერხულად და საბოლოო ჯამს სიმართლე იპოვის გზას. უბრალოდ ერთი რამე არის, იგივე ამ ხა რიყეზე. ამ რიყე, ეს რიყე ხო დანაწილებული ხალხს და დღეს პროკურატურაში ის ხალხი, ვის საიმის გორაზე ქონდა დაშენებული ვილები. მაჩვენეთ, რომელი ჩემთავრობის წევრს რომელ ჩვენ ლიდერს აქვს ადმე. სწორედ რიყესა დაკავშირებით იყო ბრალდებები, ბატონ მიხეილ, თუ შეიძლება იყო ბრალდებები, რომ თქვენ ძალით ჩამოართვით ადამიანებს ფლობელობაში მქონდა. ის ადამიანები არ იყო, მოიცე, ადამიანებზე კი არ იყო ლაპარაკი, იყო საუბარი კონკრეტულ თანამდებობის პირებზე. ეს რიყე თქონა დანაწილებული, მე ძალიან კარგად მახსოვს, მაშინ პროკურატურის მაღალჩინოსნებს, პოლიციის მაღალჩინოსნებს. მე თბილისის საკრებულოს თავმჯდომარე ვიყავდი, ეს ისტორია კარგად ვიცი, ხა პარსიდან ხორჩაბორდა. ზუსტად იმ ხალხს ვაჩვენ, ვინც საიმის გორაზე ქონდათ მაშინ ეს დიდი სახლები და ვის რასაც ვაჩვენებდით მე მრჩევალად სტავრობის ხდობაზე. ქონდათ ამათ დანაწილებული. შემდეგ მართლაც და კიდე კარგი რომ ძირითადად იყო სულ უკანონო და ვისაც უკანონო არ ქონდა იმას კომპენსაცია მიცეს. შემდეგ ამ ხალხს ეს და იყო განაწილებული რესტორნებად, საეჭო რეპუტაციის დაწესებულებად, ჩვენ ყველას კარგად გვახსოვს, იმიტომ რომ თბილისის ცენტრში ხდებოდა ეს ყველაფერი. და ეს თითოეულ ტკაველი მიწა იყო დანაწილებული. ამის შემდეგ ეს ყველაფერი წავიდა იქიდან, შეიქმნა საჯარო სივრცე. ისევე როგორც როცა ბევრ ადგილას საქართველოში გარაჟები წავიდა, ეზოები და რომლის უკან ნემსებს იკეთებდნენ, როგორც ნარკოტიკებს იჭდა ახალგაზრდობა და შეიქმნა საბავშვო მოედნები. როგორც აი ხა დღეს მარტო მაგათ რა მოხდა, ხო? დღეს აი ეს ხიდი თბილისში შეაჩერეს ამ ხიდის მშენებლობა, ეს ხიდი. და რატო თურმე, რომ ვიღაცა ადამიანს ამოქეგეს ვიღაც ადამიანს, რომელიც მიიღო კომპენსაცია, თქვა რომ ეს სადაც უნდა ყოფილიყო ხიდი, სადაც ყოველდღე გადავიდოდა ათობით და შეიძლება ასობით ათასი თბილისელი, რომელიც განტვირთავდა თბილისის ცენტრის მოძრაობას. მათ თქვა რომ აი კითხა ეს მიწა მჭირდებოდა ჩემი ავტოსალონისთვის, რომელიც სხვაშორის მეორე ხარეს ქუაშენებულია იქვიდან 2.3 კილომეტრში. ეს ადამიანი მოყავდა ეუბნები რომ საჯარო სივრცე არა, აი ამას უნდა მივცეთ ეს და ეს იგი ასობით ათასი ადამიანი დარჩეს პირში ჩალაგამოლებული. ეხლა რის ძინაზეც არ უნდა აკეთებდეს ამას ადამიანი? ეს რა პოლიტიკას გობა? ოღონდ ესეც კერძო საკუთრებასთან მოდის წინააღმდეგობაში კონკრეტული ადამიანების კერძო საკუთრებასთან, ბატონ მიხეილ, მაშინ აპელირება საჯარო ინტერესზე. ეს კონკრეტული ადამიანების კერძო საკუთრება. კონკრეტული ადამიანების კერძო საკუთრება იყო ხელყოფილი 9 წლის განმავლობაში. კონკრეტული ადამიანების კონკრეტული ადამიანების კერძო საკუთრება. შევარდნაძის ჩინოვნიკების ხელყოფილი კი არ იყო, კანონიერად იქნა დაბრუნებული საბჭო კანონი. ესენი იყო. ჩვენ არ ვლაპარაკობთ. არა, მოიცე, მოიცე, მოიცე. კონკრეტულ ადამიანებზე, რომელიც მიყვანეს. ეკა, თუ დამას, მოიცე, თუ დამას. არა, დააწერინეს განცხადებები. ეკა, თუ დამასეთ ვიტყვი. თუ დამასეთ ვიტყვი. იმ ხალხს, ვინცაც რიყეზე და ესეთ ადგილებში ჩამორჩეს მიწები, ყველა იყო თითქმის შევარდნაძის თავრობის მაღალ ჩინოსანი. და ერთი წამით არ უნანობ, რომ მათ ეს დააბრუნოს. ერთი წამით არ უნანობ. ის რომ ახლა ისინი მობრუნდნენ ხელისუფლებას და შურისძიებას ცდილობენ. ის რომ ყოთ ფოთის ძალიან მაგარ მერს ლემონჯავას, რომლის დროსაც ფოთში ძალიან ბევრი რაღაც აშენდა, ტაძარი, თეატრი, ცენტრი თეატრ გალამაზდა, ახალი ტერმინალი უზარმაზარ ქარხნის შენობა დაიწყო და ერთი დამთავრდა. ეხლა პროკურორი, რომელსაც გარაჟი აიღეს, რომლის გარაჟი, ის პროკურორი აპირებს იმის დაჭერას გარაჟის აღებაზე. ეხლა ეს თემები მოდით ვნახოთ, ეს ორი სხვადასხვა თემა. ის რაზეც თქვენ ლაპარაკობთ, რომ წლების განმავლობაში პროკურატურაში შეიძლება ყოფილიყო ბევრი, და ამას მე პირველი გეტყვით. მე გეტყვით, რომ მე არ ვიყავი პროკურატურის მუშაობის ბოლომდე ყოფილი, კი არა, ბევრი რაღაცაში ვიყავი უკმაყოფილო. მე ვიყავი უკმაყოფილო იმით, რომ მაგალითად საკონტროლო შესყიდვების ინსტიტუტი, რომელიც მათ გააკეთეს შემდეგ, რომელიც
მაგალითად თავიდან როცა იუსტიციის სახელმწიფო აღშირებით ვთქვათ სახელმწიფო კონტრაქტებს იქ ნორმალური იყო როცა შედიოდა ჩინოვნიკს და მოხელეს რო არ მოეპარა მაგრამ იგივეს რო აკეთებდი ვთქვათ ელიავას ბაზრობაზე რაღაცა ჯიხურის მეპატრონის მიმართ და თან ამას ვინც აკეთებდა იმას პირდაპირ გეგმასავით ქონდა გამომუშავებაზე ქონდა რომ და პროვოკაციას მოყავდა ადამიანი და ამაში პროკურატურა იყო ჩარეული ეს რა თქმა უნდა იყო ბოროტად გამოყენება ძალაუფლების და მე მიმაჩნია ეს იყო ერთ-ერთი უმთავრესი შეცდომა რასაც ჩვენი სამართალდაცვო ორგანოები აკეთებენ და რასაც სამწუხაროდ ახლა დღევანდელები ასმაგათი მეორებენ ამიტომ თქვენ მაშინაც მიგაჩნდა თუ რა შეცდომა იყო მაშინაც მე მიმაჩნდა ჩვენ დავიწყეთ მაშინ რატო ვერ აღკვეთეთ ჩვენ დავიწყეთ პროკურატურის რეფორმირება ეს მარტო შუშის შენობები არ იყო არამედ ბევრი რაღაც გაკეთდა სამწუხაროდ იყო რაღაც მომენტში ეს გაიჭედა იმიტომ რომ აქ ორი ინტერესი იყო ერთის ხრო ჩვენ გვიდოდა ბიუჯეტის გათეთრება და საქართველოს მართლა გათეთრა მართლა ეგეთი სუფთა ეკონომიკა იმ გაგებით რომ ყველაფერი მიდიოდა გადასახადებში ჯიბეებში აღარ მიდიოდა აღარ მიდიოდა ეგრეთ წოდებულ ადკატებში ეს ყველაფერს ამ ყველაფერს მივახციეთ მაგრამ მეორეს ხრო მადა ჭამაში მოდის და გაჩნდა რა მათ შორის პროკურატურას გაუჩნდა ეს ინსტინქტი რომ მეტი შემოსავალი მიდროჯეს მეტი შემოსავალი იმიტომ აშენებელი გვაქვს თელავის ცენტრი გვაქვს გასაკეთებელი ბათუმში რაღაცები გვაქვს აშენებელი ქუთაისში რაღაცები გვაქვს გასაკეთებელი ამან გამოიწვია რეალურად სამწუხაროდ გადამლაშება და ბიზნესთან მიმართებაში ეს პრობლემა ნამდვილად შეიქმნა. ანუ ეს არის ის რასაც თქვენ ნანობთ, რომ თქვენ თქვით რომ ამას არ ნანობთ, რაც შევარნადეს ჩინოვნიკების მიმართ. ნამდვილად რიყეზე რაც გაკეთა ამ ქონების გაწევის და საჯარო სივრცის და პარკის შექმნის კუთხით ნამდვილად არ ნანობ. ეზოებში რაც გავაკეთე 1000 მოედანი საქართველოს სათამაშო ბავშვების და გავწიეთ გვერდზე ბევრი სხვადასხვა ეგრეთ წოდებული კერძო ინტერესი იმას არ ნანობ, მაგრამ რა თქმა უნდა იმ პირობებში როცა ჯიხურებში პატარა მაღაზიებში შედიოდნენ ადამიანები და საკონტროლო შესყიდვებს საგადასახადო სპეციალურად მოყავდა პროვოკაციას ეს რაღაცები რა თქმა უნდა ეს იყო ცუდი ეს იყო ძალიან ცუდი და პროკურატურა ადეიშვილს ბატონ მიხეილ ეხა ზურაბ ადეიშვილს რატო წავიდა ის ზურაბ ადეიშვილი შეიძლება ერთი მინდა თქვა რომ ყოველთვის არჩენებამდეც მეუბნებოდა რომ არჩენებში შეიძლება წავიდოდა როგორი შედეგითაც არ დამთავრებულ არჩენები ეს ერთი მეორე მე მიმაჩნია რომ ძალიან დიდი დამსახურება ჰქონდა ნამდვილად თავის ქვეყნის წინაშე და ეს საერთოდ არ იწვევს იმიტომ რომ ზურა გარდა ყველაფრისა რასაც თვითონ სამართლო კორუფციასა ბრძოლა ეს ჰაიდენ კი არ ჩამოვარდა რაღაც კორუფცია საქართველოში მართლა ყოველდღურად დამარცხდა ეს ხალხისთვის არის კონკრეტული რაღაცა უმაღლესში რო აღარ გათმენ ფულს ახალგაზრდაობა მე არ იცის იმიტომ რომ აღარც იცის როგორ გამოიყურება ჯერჯერობით არ იცის რო პატრული ქუჩაში ფულს არ გათმენს, რო კონტეინერებში ფულს არ გათმენენ და კარგოზე საბაჟო. ეს ყველაფერი გააკეთა ამ ხალხმა. მაგრამ რაღაც ეტაპზე რაღაცეები ძალიან ცუდად გამოვიდა და რაღაცეები აშკარად გადააჭარბეს ძალაუფლებას და რაღაცები არ უნდა გაკეთებულიყო. თქვენ არ შეგეცოთ ამის შეჩერება როგორც პრეზიდენტი? ის რომ მე ბევრ რაღაცა აქ არის ბალანსის საკითხი. მოდით ნახოთ, რას მივახციეთ და რისი გაკეთება ვერ შევძლებთ. საბოლოო ჯამში საქართველო გახდა ამ წლებში ყველაზე ნაკლებად კორუმპირებული ქვეყანა ევროპაში და ეს არ არის ჩემი სტუბეს ევროკავშირის და მე ძალიან ვამაყობ და ახლა თავზე ნაცარს ნამდვილად არ დავიყვი ვინც არ უნდა ელაპარაკოს დღეს მოდის ვიღაცა ყოფილი მართლა გაგსვებული მოსამართლე თელი სია შემიძლია მოგცეთ ვინ დააბრუნეს ჩვენ მე თამის გამოგაგდებული მიწის მიწისების გამოგაგდებული სადღაც ვიღაც პროკურორი გააგზავნეს სიტყვაზე რაღაც დავის შესამოწმებლად ბინის თაობაზე და უცებ იმ კორპუსში ბინა აღმოაჩინა აი ესეთ ხალხი დამრდა ახლა ხელმძღვანელობაში ამიტომ ამ ხალხისგან ჩვენ არ გვესწრება რა თქმა უნდა ბევრად უკეთესად შეიძლება და გაკეთება და რა თქმა უნდა მე ფიქრობ რომ ყველაზე მთავარი პრობლემა რაც წარმოიშვა ბოლოს იყო პროკურატურასა ბიზნეს შორის არც ბევრად უფრო ლიბერალურ გარემო უნდა ყოფილიყო ვიდრე იყო თუმცა ამავე დროს ფაქტია რომ საქართველოში ბიზნეს გარემო მაინც ამ ყველაფრის გათვალის იმის გათვალისწინებს თუ კორუფცია არ იყო ხა ზურადეშო რაც არ უნდა ილაპარაკო ზუსტად ვიცი რომ კორუფციაში თვითონ ნამდვილად არც თეთრ არ მიკარებია და საერთოდ ესეთ რაღაცას წარმოუდგენელია ის თუ აკეთებდა რაღაცას და რაღაცას თუ ვერ აკეთებდა რაღაცას თუ ცუდად აკეთებდა აკეთებდა იმ მოტივებით რომ რაღაცა თავის ჭკუით აკეთებდა ქვეყნებს ამიტომ სხვადასხვა მოტივაცია არსებობს მე მიმაჩნია რომ ბევრი შეცდომა მაგრამ რატომ წავიდა ის თქვენი აზრით უნდა წასულიყო თუ არა ადეშოს უნდა დაეტოვებინა მე ჩემი აზრით მას ქვეყანა არ უნდა დაეტოვებია მაგრამ ჩემი აზრით ის ნამდვილად არ იმსახურებს რომ ოდიში ხთ ეს იუსტიციის სახლები რო აშენდა ყველა ყველა ზურადეშოს გაკეთება ყვარელი თელავი სიღნაღი ძალიან ბევრი პროექტები პირდაპირ ზურას მეტოპოლის ქუჩაში ხო შეცდომა მაგრამ მიხარ თქვენ ხო გესმით რომ თუ ადამიანი უსამართლოდ იჩაგრება მას არც განათლებული ყვარელი უნდა არც თელავი არც იუსტიციის ადამიანს რომელიც უსამართლოდ ადამიანს რომელსაც უსამართლოდ იჩაგრება არ უნდა და ასობით ათას ადამიანს რომელსაც განუახლეს უნდა ამიტომ მე ნამდვილად არ მიმაჩნია რომ ვინმე უნდა დაჩაგრო და რანჩერებს გაუკეთო ნამდვილად არა ვარ ამ კომუნისტურ მენტალიტეტის მომხრე მაგრამ ერთი რამე სრულიად ნათელი რომ ქვეყანა მიაღწია პროგრესს
და ვინც რა უნდა ილაპარაკოს სახში არავის არაფერ არ წაუღია ეს ნამდვილ ყოველ შემთხვევაში ჩვენად მე რაც ვიცი და ჩემ ამას წარმოვაკუთვნებ თუ ვინმე წაიღო ძალიან ბევრი ჩვენთან თანამდებობის პირი ჩვენ თვით დავიჭერეთ და ჩამოვაშორეთ საქმეს კარგია რომ ბევრი ახლა თვითონ ჩამოგხსოვდა რაღაც ნაწილი ბევრი არა მაგრამ რაღაც ნაწილი ჩამოგხსოვდა ეს ახლა ძალიან კაი გაწმის პროცესი მიმდინარეობს და მე რო ყოფილიყავი ადეშუს სადღაც არ წავიდოდი ქვეყნიდან თუმცა ძალიან კარგად ჩანს როგორ ვიდგომა ქონდა მის ადეშუს აღძრა საქმე იმ პროკურორმა რომელიც იყო ერთ-ერთი ყველაზე კორუმპირებული მოსამართლე და ერთ-ერთი ყველაზე კორუმპირებული პროკურორი გაქსუებული გატუტუცებული უზნეო ადამიანი კონკრეტული დღევანდელი ერთ-ერთი პარლამენტარის ოჯახის წევრი. ამა და ეს ადამიანი რომ მოდის და ზურაბ ადეიშვილის სახლში ვიყავი მიარჩენების წინ. ზუსტად ისეთივე სახლში ცხოვრობს ყველაში მისი ოჯახი. როგორც ცხოვრობდა ნაციონალური მოძრაობის ზუსტად იყო კაბალის. ერთი ის არ მიმატებია ზუსტად იგივე სახლია. და როცა მოდის ადამიანი მე ხა ადვოკატად არ გამოდი, იმიტომ რომ ძალიან უკმაყოფილო ვიყავი ბევრი რაღაც რასაკეთებდა, მაგრამ ერთი რაღაც უნდა გავითაზროთ, იმიტომ რომ რაც უნდა გაბრაზებულები ვიყოთ, ეს არის ფაქტი. ზუსტად იმავე სახლში ცხოვრობენ და ზუსტად ისივე ისეთივე შემოსავლები აქვს. და არსად არანაირი საბანკო აგარიშები არ აქვს და მე ძალიან კარგად ვიცი რომ იქ სადაც წავიდნენ და წამოვიდნენ იქაც არაფერი შემოსავლები აქვს თუმცა პრობლემა არ აქვს სამსახურის შორის იმიტომ რომ მაღალი კვალიფიკაციის ხალხია ამიტომ იმ ადამიანებზე ვისაც საუბრობთ ამიტომ ჩვენ ლაპარაკობთ დღეს იმაზე რომ რა თქმა უნდა იყო გადაცნობები რა თქმა უნდა იყო დარღვევები რა თქმა უნდა ბევრ რაღაცა სხვანაირად გავაკეთებ და ბევრ რაღაცაში ალბათ მეც რას გააკეთებთ სხვანაირად მოდით ამაზე ვილაპარაკოთ ბევრი დაგეთახმებათ იმ შეფასებაში ბევრს არ მოწოს ხელისუფლება რომელიც მოვიდა მაგრამ ბევრიც დაგეთახმებათ იმაში და ფაქტი სახეზეა რომ ქვეყანა მოდერნიზაცია გაიარა, რეფორმები ჩატარდა ამას ყველა აფასებს, მაგრამ ბევრი გადანაშაულებთ იმაში რომ თორე თქვენი ბოლოდროინდელი არასწორი ქმედებებით ეს მიღწევები დააყენეთ საფრთხის ქვეშ. მე კიდევ ერთხელ ვამბობ, ყველაფერი არის უნდა ნახო პერსპექტივაში. საქართველოს რომელიც ჩვენ ჩავიპარეთ 8 წლის წინ, იყო საქართველოს რომელსაც ანენერი შანსი არ ქონდა განვითარების. ერთ-ერთი კითხვა რაც იყო, გადავრჩებით, შეიძლება რამე თუ არა განვითარდებით თუ არა. საქართველოს რომელიც და საქართველოს სადაც იყო კრიმინალი ერთ-ერთი ყველაზე მაღალი ევროპაში, ხა მე გიყვებით ელემენტარულ ჯეშმარიტებს, მაგრამ დღეს არის ახალი თაობა საქართველოს რომელიც საერთოდ აღარ ახსოვს. საქართველოს სადაც იყო ერთ-ერთი ყველაზე მაღალი კორუფციის თონი, ერთ-ერთი ყველაზე მაღალი უმედობის თონი საქართველოსში. ერთ-ერთი ყველაზე ცუდი ინფრასტრუქტურა. ერთ-ერთი და ყველაფერი, ერთ-ერთი ყველაზე ცუდი ეს შეიძლება ჩამოთვლო უსაშუალოდ არის ენერგეტიკაში. ჩვენ მოგვიხდა დიდი ბრძოლა. დოლარს მოაქვს თავისი უარყოფითი ეს ბრძოლა, როცა ასეთი ბრძოლა, როცა მართლა ძალიან ბევრი ადამიანი, რომელსაც ჰქონდა კონკრეტული კორუმპირებული ინტერესი. ეს კორუფცია ხო ზოგადი ფენომენი არ იყო, ვიღაც ბიძიები სადღაც იქ შეკრებილი. ეს იყო კონკრეტული უნივერსიტეტის პროფესორი, რომელიც ქთამს იღებდა 15000 ხიდა იურიდიულზე მოხვედრა, 10000 ხიდა მედიცინულში მოხვედრა. ვერ შეხვიდოდი სხვანაირად, მე ხო კარგად ვიცი. ამ საქართველოს მე ცხოვრობ და ბახშოს. ფული კეთებოდა იმაში, რომ დენი არ ქონდა. ფული კეთებოდა იმაში, რომ სკოლები არ ყოფილიყო და სამოწყობები მომარაგებოდა. აი ეს ყველაფერი, ეს ხალხი იყო კონკრეტული ადამიანები, ეს ხალხი იყო ათობით, 1000 ადამიანი, თუ არა შეიძლება 100000, 150000. ეს 150000 ადამიანი ხო გადავიკეთეთ. რა თქმა უნდა, როცა ამ ადამიანთან მიდიოდა ბრძოლა და როცა ბრძოლა მეორე მხრიდანაც მიდიოდა სრულიად დაუშვებელი მეთოდებით, ზოგჯერ ის მეთოდები, რომელსაც სახელმწიფო მხარე იყენებდა, ამ სიტუაციისთვის იყო არ უნდა ყოფილიყო შეიძლება ჩვეულებრივ სიტუაციაში გამოყენებული, დღეს ახლა დღევანდელი პერსპექტივა როცა უყურებ შეიძლება ბევრი რაღაცა უნდა გაკეთებულიყო სუსხვანაირად, მაგრამ შანსი რომელიც არ გამოიყენეთ, რომელიც გაუშვით, იმიტომ რომ თქვენთან შესაძლოა არის იყვნენ ობიექტურად განაწყენებული ადამიანები, მაგრამ დღეს თქვენს მიმართ პრეტენზიები აქვთ ადამიანს, ადამიანებს, რომლებიც თქვენ გიკავშირებდნენ დემოკრატიულ ღირებულებებს, რომლებისთვისაც თქვენ იყავით არა მხოლოდ კორუფციასთან მებრძოლი, არამედ დემოკრატი ლიდერი, რომელიც ჩაატარებდა დემოკრატიულ რეფორმებს, რომელიც დაანგრევდა ძალადობის სისტემას. თქვა როდესაც ნიკა გვარამია დაიჭირეს, თქვით რომ ეს არის ძალიან მზნებარე გამოსვლა ქონდა და თქვით რა მნიშვნელოვანია თავისუფალი მედია. მაგრამ სწორედ თქვენ სახელს უკავშირდება მედიის კონტროლი. ბატონ მიხეილ, მე არ მახსოვს ამ წლების განმავლობაში არც ერთი კრიტიკული სიუჟეტი თქვენზე. არც ერთი კრიტიკული სიუჟეტი მთავრობაზე, მაგრამ მე მაქვს ისევ როგორც პირველ არხზე. არა, ბოჭო. საზოგადოებრივ მაუწყებელზე, რუსთავი ორზე და იმედზე. მაგრამ მე მახსოვს თქვენი 40 წუთიანი დაუსრულებელი გამოსვლები თითქმის ყოველ დღე. 40 წუთიანი დაუსრულებელი გამოსვლები დღევანდელი 6 საათიანი პრესკონფერენციების შედარებით მთავრობის დაუსრულებელი. ეს არის თვეში ერთხელ. არა, დაუსრულებლად არ მოგეჩვენებათ ალბათ, ეს ერთი. თვეში ერთხელ. ნანობთ თუ არა, რომ მედია არის ყოველ თავისუფალი. მე როცა გავხდი პრეზიდენტი, ხო ბოდი ფაქტებით ვილაპარაკე.
მე როცა გავხდი პრეზიდენტი საქართველოს იყო სამი არხი რუსთავი იმედი პირველი არხი ну შეიძლება პატარა რაღაცები იყო მაშაღად იყო ოდიში ზუგდიდში თრიალეთი უკვე იყო ჩვენ სამ ძირითად მოვწყობოთ საუბრო დიახ ჩემ პრეზიდენტობის დროს და მოდი ჩამოთვალოთ ხა ფაქტებით ვილაპარაკოთ ჩემ პრეზიდენტობის დროს გაიხსნა მაესტრო როგორც მაუწყებელი ჩემ პრეზიდენტობის დროს გაიხსნა მეცხრე არხი ჩემ პრეზიდენტობის დროს გაიხსნა თავიდან დახურა პატრონმა ხელახ გაიხსნა ჩემ პრეზიდენტობის დროს და ამიტომ მანამდე იყო სუბტელ სამთავრობო არხი გახსოვს სრულად ნეიტრალიზირებული და ამიტომ გაიხსნა როგორც ოპოზიცია მეცხრე არხი გაიხსნა ალბათ არ ღირს საუბარი არა არა როგორ არის საუბარი ალბათ ჩემ დროს გაიხსნა მეცხრე არხი ჩემ დროს გაიხსნა 18 რეგიონალური მაუწყებელი, მათი უმეტესობა ოპოზიციური. ჩემ დროს გაიხსნა ტელევიზია ობიექტივი, მათ შორის დიდი არხი როგორც 25 არხი აჭარაში. ყველაფერი ჩემ დროს გაიხსნა, ჩემ დროს გამოვიდა 30-მდე ახალი გაზეთი. ჩემ როცა ვლაპარაკო ჩემ თავებს, ეს რა ფაქტები არ არის? მაგრამ ესე ერთად აღებული ვერ იმ აუდიტორიას. ბოდიშო, ვერ კრებდა, რასაც კრებდა ის სამი თავარი ნაციონალური. ბოდიშო, ჩემ დროს მივიღეთ მასკერის პრინციპი, რომ ყველა ჩემ დროს შემოხდა კაბელები შეყვა, ჩემ დროს მოხდა კომპიუტერიზაცია ქვეყნის Wi-Fi და კომპიუტერ დამეთახმეთ სოციალურ მედია. ხელს უწყობთ რომ გავცელებულიყო კომპიუტერულ გაზგავცებას საზოგადოება ჩვენ შევქმნით და ეს არის პირველი რა თქმა უნდა პოლიტიკური ინფორმაციის მიწოდება და ყველა სოფელში იხსნება ეხა ეს ცენტრები და ყველგან შედის სოციალურ მედია და ჩემ დროს მოხდა საბოლოო ჯამში პირველად საქართველოს ისტორიაში დემოკრატიული გადაბარება ხელისუფლების. მეტი რა დემოკრატიული მემკვიდრეობა უნდა ინატროს ნებისმიერ ლიდერმა. კი, გეთახმებით რომ რაღაც გამოდაცლე, მაგრამ მინდა შეგახსენოთ, ორი როცა იძახია 7 ნოემბერს. მე გადავდექი მიტინგის დასრულების შემდეგ. მაჩვენეთ ერთი ლიდერი რამდენი შეიძლება ჩამოთვალო, ერთ ალბათ ბოლო 40 წლის ისტორიას სოფლიოში ერთი ხელის ხუთიზე, რომ მიტინგი დაშალოს. სრული კონტროლი აიღოს მედიას და მესამე დღეს გადადგეს. აი ამ პირობებში მე გადავდექი. მინდა შეგახსენოთ, რომ მიხცა 7 ნოემბერს მე გადავდექი და ხელახლა მივედი და გავედი საარჩევნო სამსჯავროს. ეს არის ყო დემოკრატიის ნიშანი, როცა პრეზიდენტი გადადგება მას შემდეგ, რაც პოლიტიკური ოპოზიცია გამოვა ქუჩაში და თუმცა იმარჩევნება ბევრი შეკითხვა და ამ შემდეგ ის არჩევნები აღიარა თელმა საერთაშორისო თანამეგობრობა და ყველა საერთაშორისო ორგანიზაცია, მაგრამ ეხა გიდა თქვათ რომ გავაყალბეთ. რა თქმა უნდა ის არჩენები იყო დემოკრატიული და ძალიან რთულად მოგებადი არჩენები იყო. რთულად მოვიგეთ, მაგრამ მოვიგეთ და ერთი წლით შეფეხდა. პრეზიდენტი გადადგა მიტინგის შესახებ. ეს არ არის დემოკრატიის ნიშანი და მეორეჯერ პრეზიდენტმა გადააბარა ძალაუფლება არჩენების გზით. ორი მთავარი ტესტი დემოკრატიის ჩაბარდა და პრესაზე მოგახსენეთ ჩემი აზრი. ეხლა რომელიღაც არხებში მეტი გავლენა იყო მთავრობის და რომელიღაც არ არის, ეს არის პლურალიზმი. ზოგი არხი არის დღევანდელი არხებიც ვიცი კერძო საკუთრებაში როცა არის, იმედი არასოდეს არ აკონტროლებს და არ აკრიტიკებს და ბადრი ბადარგაჩის როცა იყო ბადრი ბადარგაჩის მეცხრე არხი ბუნებრივი არასოდეს არ აკონტროლებს არ აკრიტიკებს პრემიერმეს, მე აუდიტორიუმ უნდა გასაჯოს რომელი არხი უნდა იმის მიხედვით თუ მისი პოლიტიკური გემოვნება როგორ არის თავარი იყოს პლურალიზმი. მე გამიხარდებოდა რომ ყველა არხი იყოს ეთნიკური დონე კრიტიკის და თვით კრიტიკის, მაგრამ ეს არ არის სოფლიოს თითქმის არც ერთ ქვეყანაში, ალბათ საქართველოს თითქოს არ იქნება. მაგრამ თავარი პრობლემა დღეს არის დღეს რისი საფრთხეც არის, რომ ყველაფერი რაც ჩვენ გავხსენეთ, თქვენ მოისმინეთ, რომ საზოგადოება საჯარო მაუწყებელი უნდა დაიხუროს, თქვენ მოისმინეთ, რომ რუსთავი ორზე და მე ვიცი, რომ მუდმივად უთვლია, რომ წილი დათმეთ ფლობელებს და უკვე არის მოძრაობები და ეს კი უკვე არ მხოლოდ უთვლია საჯარო ტელევიზიით ითქვა, რომ თურმე რუსთავი ორი ფლობელებს უნდა ჩამოართვან. არის უკვე სარჩელები შეტანილი ამ თემაზე. ვიღაც ჟურნალისტებს უკვე უბლებიან რომ მოემზადეთ რუსთავი ორში და შეგიყვანოთ, ეს ყველაფერი ვიცით. და როგორც კი დღეს ვწუნებაა რომ ყველაფერს რასაც ჩვენ მივახციეთ ეს მთელი წლები, ისევ დატრიალდეს უკვე და გადავახვიოთ 90-იანებში. 90-იანებში იყო მხოლოდ სამი არხი. მინდა შეგახსენოთ, მხოლოდ 3-4 გაიზრდა. და არ იყო სოციალური მედია. ყველაფერი ეს მოიტანა ბოლო წლებში. მე ნამდვილად არ მითხოვს, მე მოიტანე, იმიტომ რომ დრომაც მოიტანა, მაგრამ ჩვენ ნამდვილად ამას ხელი შეუწყვეთ ბევრი გაგი. მაგრამ ბანი მიხეილ, საბოლოო ჯამში თქვენ საუბრობთ და ეს მართალია, მაგრამ აუდიტორიის თვალსაზრისით ეს სამი არხი მოიცავდა გაცილებით ფართო აუდიტორიას და დანარჩენი არხები იყო მარგინალიზებული, მათ მხოლოდ არჩევნების წინ მასკერი იყო ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება, ამას ყველა ძალიან დადებითად აფასებს, მაგრამ საბოლოო ჯამში ამინც მედა სამი არხი. ხე რამდენი წელი რაც საზოგადოება მოწყობა მუშაობა. საზოგადოება მოწყობაზე მუშაობა 4 წელი. ხო პატიჟებთ ყველა აზრის წარმომადგენელს. კი, მაგრამ ეს რომელი ჩოვები არქმის ამინც რომელი პრეზიდენტი ხდება ხო მაგრამ ეხლა მიყვებით პირდაპირ ეთერში ზივართ, მეუბნებით რომ ბოლო 4 წელი იყავით თავისუფალი თქვენ რესპუბლიკის დაპატიჟებაში და თან მეუბნებით რომ ჩვენ თურმე ვაკონტროლებთ. ეს ხო?
ეხლა ფაქტებით ვლაპარაკობთ ხო? აგებართ ხო? მაგრამ ბოლო 4 წელი ხარ პირდაპირ. ფაქტებით გინახავთ რამე კრიტიკული სიუჟეტი ამ ამხაზე? ზოგარხზე მინახავს, ზოგარხზე მხოლოდ კრიტიკული სიუჟეტები მინახავს. არა, ზოგარხზე არა, ამ არხზე. არა, მე სხვა კითხვა მინდა დაგისვათ. აი ეს სწორედ ამ არხების მიერ შექმნილმა თქვენთვის სასურველმა და არასრულფასოვანმა რეალობამ. ხომ არ პოლიტიკური ინსტინქტებში ხომ არ მოგატყუათ იმ თვალსაზრისით რომ ლიდერი დაღრილობა ბატონ მიხეილ დგება ყველა ცივილიზებულ ქვეყანაში. თქვენ ხართ, თქვენ იყავით ხართ ამ ქვეყნის სათავეში უკვე 9 წელია და ეს დაღრილობა ბუნებრივია. ამ დაღრილობას ემატებოდა თქვენი მუდმივი გამოჩენა ეთერში, ყოველდღიურ რეჟიმში, ამ დაღრილობას ემატებოდა გაურკვევლობა დარჩებოდით თქვენ საპრეზიდენტო არჩევნების შემდეგ ქვეყნის ლიდერად, ანუ მოირგეთ თუ არა მართლაც თქვენს თავზე კონსტიტუცია თუ არა. კაფეო პასუხები არისო ამაზე გაცემული თქვენს მხრიდან არჩევნების წინ. ძალიან მარტივი. ამის პასუხი იცოდა ყველა ჩემი თანაგუნდელმა. მაგრამ ხალხმა არ იცოდა. არა, და ამის პასუხი მე ფიქრობ ჩვენი ხალხი ნამდვილად ძალიან გონიერი არის, შვენად იცოდა. მე არაერთხელ თქვი, რომ საქართველოს იქნება ხელისუფლების ცვლა. და ნამდვილად ეხლა კიდე ერთხელ მე დავადასტურო რომ ვაპირებდი პოლიტიკიდან საერთო წასვლას რო ყოფილიყო ჩაოლებადი რასაც ვარაუდებდი რომ ნაციონალური მოძრაობის რატო არ თქვით ეს არა იმიტომ რომ სამაგეროდ ეს გამოიწვევდა იმას რომ შეიძლება ესეც ყოფილიყო ჩვენი მარცხის საფუძველი ეგ ყოველთვის არის ძალიან ფრთხილი ხაზი მაგრამ კონსტიტუციის არ ყოფილი არავისე მორგება იმიტომ რომ 1% შანსიც კი არიყო ხა მე მართლა ვერავის ვერ ვათქმევებდი რომ პუტინივით ეხლა საქართველოს რეპუტაცია ბევრად მეტია ჩემთვის ვიდრე ჩემი ნებისმიერი ყველაფერი რაღაცა თელი ეს წლები ვაშენებ დემოკრატიულ საქართველოს რეალობაში და იმიჯსაც და გაგებასაც თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ რომ მე ვაპირებდი ბოლო ჩემი გამოჩენა გამიმსრულებია ვილნიუსის სამიტით იმიტომ რომ საქართველო მიიღებდა ევროკავშირის პერსპექტივას წელს ნოემბრის დასაწყისში და ამ სამიზე მივიდოდა მეტყოდა რომ გამარჯობა სხვა ჩვენს მე შემდეგ პრემიერ-მინისტრი ვინ მოგცემდა ევროპის ევროკავშირის პერსპექტივას ჩვენ ვაპირებით რომ ნატოში შემდეგ გაფართოების არხში მოხდა 2004-ში ვინ მოგცემდა ამას იმას კი არ დაგმობდნენ არ ვინ არ დაგმობდა მეტყოდა კაი ერთ-ერთი ასეთ ქვეყანა მაგრამ ეს ყველაფერი ჩაგვეკეტებოდა და ეს ყველაფერი იმდენად დიდი მემკვიდრეობა იყო ჩემთვის მართლა იქ ყველანაირი გაგებით რომ ეს იყო ნამდვილი პროგეობრიტი გაგებით რა არის ევროკავშირის პერსპექტივა ევროკავშირის პერსპექტივა რომ ევროკავშირი რუკაზე ქსოვს როგორც მომავალში ევროკავშირის შესაძლო წევრს ამაზე შევარნაძეოს თავიდან რო ლაპარაკობდი მართლა ხა როგორც ბევრი გიშ მეძახის უცხოელებს შეიძლება გიშ დაეძახებებთ რომ წარმოდგენა შეიძლება აი აქ ვიყავით ხომ ეს ამიტომ ეს საერთოდ შეგიძლიათ გამოგერიცხეთ არა ამას არ არავინ არ გამოიწვია ეს ერთი მეორე ხა ლაპარაკი იმაზე რომ ბექსელი გამოსვლები ეგა მე დავდიოდი თელ საქართველოს დღეს მე ვიყავი რობიტაშვილების 807 სულიან ოჯახში რომელსაც მოუხსნეს დახმარება რუსთავში და მეორე ოჯახი იყო კიდე იქვე 6 სულიანი ადგილობრივი მეზობის ეხლა მე რატო ვიყვები მას მე ვარ საქართველოში ათასობით ოჯახში ნამყოფი მე არ მჭირდებოდა მედიის შექმნილი სურათი. მე მედიის სარკეში არ ვიყურებოდი ტელევიზორს, იშვიათად თავდით თან დამჭერეთ საღავს. ყოველ დღე დავდიოდი ყველგან, ჩემი ვერტფერი იცრობენ საქართველოს თითქმის ყველა სოფელში. ჩემ კორტეჟი გავულია თითქმის ყველგან. ნაყოფი ვარ ათასობით ოჯახში. ვიცნობ ათასობით, 10000ობით ადამიანს პირადად მახსოვს მათი დაბადების დღეები ხშირად მახსოვს. ხშირად ხდება თქვა მახსოვს მე 7 კლასში რო იყო და ახლა მე 4 კურსზე როა და ასე. ეს აი რატო ვიძახე რობიტაშვილებს ოჯახს? დღეს რობიტაშვილებს ოჯახში მივიდა ნახე ეს თამშორ ოჯახი რომლის ოჯახის мама მუშაობდა ჩვენ მიერ დაწყებული ავტობანის შენებლობაზე მე თუ გზების შენებლობა შეაჩერეს მაგრამ ერთი თვის ხელფასი აუღია საბრალოს და უთხეს რომ უიმე კომპიუტერში ამოვარდა ხელფასი აგიღია და შეუმცირეს ამ ხელა ოჯახს რომელიც ავანტყოფ ბავშვი ხავთ და უსაყვარლეს ბავშვი ხავთ ძალიან კარგი შეშის ფული არ აგდა შეშის გუბერნატორი ხო სარდაფში ცხოვრობენ დახმარება საგამოსვლას ხედა მინისტრები გამოდიან დავალება აქვს რომ ყველა ჩემ გამოსვლას უპასუხო და გამოდის ჯანდაცვის მინისტრი ისტორიებს სათვალებს კაბინეტის კაცი არ გამოსულას დანიშნულ კაბინეტში იქ შედის და იკეტება კაი კაცია შეიძლება აბობა რომ კაი კაცია სანდრა იცნობს და იძახს რომ კარგი თერაპევტია კაბინეტიდან არ გამოსულა საერთოდ კაბინეტი და იძლევა რომ აი ესე ჩვენ გვაქვს რუდიო და აი რუდის თანახმად ამ ოჯახს მართლა უნდა მოხდეს გახმარება და მეორე ვიღაცა ღიპიანი ეს ახალი რაღაცა ეს შაპ პერანგიანი შინო არ მიზარ არის შეურაცხყოფა მე ვიყარო ყველას თავის გემოვნება აქვს ჩაცმის მაგაში ახლაპარაკო მაგრამ იძახს რომ ჩვენო შევისწავლე და ფოტოები დააძრო რაღაც ვილების. ამ ხალხს აქვს ვილები. შედალოცილო. მინისტრის მინისტრი ხარ და რაღაც დეპარტამენტის უფროსი. რა სიხარ ამ კაბინეტში? რუსთავის შორსაზე 25 წუთია სავალი მანქანა. მივხედავს რომ ავტოფანი არ აღშენებს, რა გვაშენებს 12 წუთი. ჩადი და ნახე რობუტაშვილების ოჯახი. მე ეს ოჯახი მე ნანახი მაგ და მე არ მჭირდება ტელევიზორში ნახო. თუ ტელევიზორში ნახავ, მაშინ მრუდებით ილაპარაკებ და აიწახე რომ მრუდია. და ესე მაგრამ თუ ხედელობა არ აქვს მრუდე.
ناخد ده تاي ناخد ريمو جاس يا ولد إيش وجهك عارون ده مقصود أسره أسره أكسوه زيد متي خارج بس أما زي كده بتكون يوم بعدين ده بس بس وخي أوت سلبة دريس خارج بس رمز تأو ده سكر تولس بعلا ما تدخل شير شم تخوش كاو مرت لبلس شاید لو پروپکت اورا تای خارج سوسیال اورا تا اوت سوله اوجا بودی بودی زیرا روبه یک بخش مارت تک جرده رو بودی الیس کنسرت از گاموالی کو سوسیال داد سوری خالقی اخا اس اس شغل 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 رامدنا توی رامدنا زیرا ویلا پر کنترل آماده اوت خوری ویاجه بیز گامو بودی الیس گامو میسر اکویا راکویا بینی کو استینگیز گامو خالقی کو داد سوری اخا رات کم اون دخالقی شل بام تویل بید کو بایرتی توی سامی توی خودی توی تخرات توی مار بولس اگم چی تبرو اسکو دپر بلفی تا پوچلیت راغت سه بیش کنسرت بید پاتوم شیست اودرس توریست بیش راودلو با گایز داد زوست ات شویج تو بوراش شویج بودیش آسوسیات اصلا گایز داد میلیون نخیرند اسیرو تا رام دن اوجاک شویده شم مسافر ما چون سوسیال داوود صلی الله علیه و آله رام دن شویده شم مسافر اما سر تو آرلا پارا گفت مارثا مغبیم گفت گونی رو سه کاش شد آویده ایسیامونو کنسرتیس خوره بیتا اما شی تAVIS گارتو باشه اختیار پوز اس مارثا کالیگولا ساشینر نرونی تا کی دویگات سد ایسا آدولف هیتلر سینام دلشی خویل پسات پاسی پاتومشی چابنلی درسش آنچه تا اونیورسیتی اول ما زیشنو با رومیت کاچر است تا کنسرویس کامورت سینات لب دای اما زی پولس واقعیت بود ساب خوشی رو توریستی اگر چه مون توریست توریستی آمیشان خواهد چرید رام دن اوجا خیلی دکارگو شم مساوس از گانه تبا از که رام ممسیا موریس رام دنی میکویه اگر کوپیلاری کسرد تا ریالورت از خالقیستیساری رو گذاشتن میخوانم، اساتون آشنو، گاناتو، خیلی مومارتو، سوسیال دخمانی با آرموخس نیم تو رو، ایوا ساتونیس پولیتوال اگر باشی تو شیم شی تو کته برانه کشکه بیای سر روشونیس، راد که مونده، تولو لب سخله بوده آشنو، تیز، اینفراستورکتوری، همین تو بس خیلی خود آرگاچون، مخوا، راد وارون داشتند، استون مخیدی، اکولوژیور کاتاستروفا مخته با، تفیلش، سنتیو تو ارتی خیلی دائماته با، ایم تو رو مانکه نبیز، کامون نبود که مخته اکولو کاتاستروفا شکل، اینفراستورکتوری، همین تو مخ، خود هم میخوای با، می راتوار که ات باد راتوار اون دکه که ات سراغات سه چند تا سامیت رومت خوابت که اون دامو میخواد سه راتواری خب سویگات سوسیال دخمه است پدیش وقتی مگر ادري کو تاور برومت خوابت که خوابت بوده تو اس که ات باد اس که ات باد خال زوج خالشی کنه اما سو رات که من نمیتونم خالخیس کانوی تر با آره خودا روت سه شیتام شو لیج سخت اس کی خوابت تلویزی تا اما سویت خود پیارس تا شیلو استوری خوز کار کنیم اما استوری خورو نخه گوگو برا قطع سمت میاسی سو شیلو برا اخلا راز گوگو بین اخه گوگو میرو آره پیاری کنیم که بذار راز گوگو بین اخلا اما زه ام خیلی سوپلا بیت آرمات گرم تا بذار میخیل تو کنید کوتاه قابل پرس تAVIS پاسی ات مگر پلیتیکور پاسه میده ویسا ابرد اگه نشنه ترام آرت کوید تو کنید پلیتیکی نت اصلش یه سخه بیمید رو امیزگامو آرت چند بیشه ایلا بذار زاگه کوت مگر مرتش من بیت زاگه Արջևն միստ ին միղեպուլի կատաց խոտիլ է բեպիտան, ռոգուր պիքրով դրոմելի իկո սաբտիստերը շեցտոմը, իկո թուարը մատ չորիս ախալայաս դանիշնա շինական սակմետա մինիստրիս պոստսը, ախալայաս ռեպուտացիա, خواهشم بگذار سامحلم گارگو است رام دنن تصوریگا، مگر ام تکفن سپرتیس کوش داغ اند ایم اینستیتوتیس رپوتاتیا اما دمای استانیش نیت رام ولی تقلب زد دیدین دو بی ترک بوده سازوگا دو باشه سخم تیپا اینستیتوت ابشاریس. مگه ات بطور گویی کوش چرا تی دا آرای سای دوبلو؟ لودیس از بالوس پریمیر میشه ساکت خیت کدات تغییر بی ساکت خیت داد که ایبتو چون کجی دبود تارو باش کدات خالی سه بار کجی دبود ایبی ساتوش رو وانم اون دعوت کرد راهی تارو بی راهی شم دکتر روزت کوئی نیست اکنون میارد کوی میاد کوی وانوس دانیش دکتر رو وینی کنه بود پریمیر میشه خرد کوی شو خود کوی مگم اسمت شیگا باتیلا با اخلاقی است دانیش نه من دارم از خود بالانس بیستوس گذاشتم نبیجاست آره آره ات خیلی کیت خواهد وینی کنه با ساکاتو شنده پریمیر میشه آرچنده بیشنده کایسا ارت نیشلوانی پاسخ وانم میره بیشتر اسرام رو میخواید تو آرگا گوشه باشه میتی رام خود تو ایتا خود روم باوسه سر اخلاقی میوره اخلاقی ایگو وانوس کنید داد وانو چه مود بابا قاچی سر تو خواهی چک رپید بید داوتی با کرد زه ام سر دستوره وانو میرم شدی ام از آرتسرت اینترویو شد سر دستوره برای اسمیسی کاندیداتوره ایگو کیت خدا داد دستوره اسی خو میسی کاندیداتوره رو دست از سعی خدا دادگا ایکی خو پارلمان دست خود میتام دت زهوری میشه ما جواریان باکرده بهوریش خواهد قرار بخش سوستا توی رخسده گیگیت دا روت سه تا وقت آب و کد ساکت خیلی خوش خواهد است که کاندیداتور تو گیت سیمات ای خو با چهاریش مگر من خونده ای کس گولاد کاندیداتور ماشین وقت ای خو لپاره که ای خو پاترولیس کم پلو پرویس پرویس کریکالا شوزه وانم تو کارو تو مدمی واد کد او بیار پریمیر مینیسترات ای خو تو تو خود سیاش می دیوارو باودا دو پیروی دواریاتی ماش رویت تو گری خورو سپاهم تو سیاش چند گاری خو ساتا وشوانو
საპარლამენტო სიას თუ ჩაუდგებიო და შემეთარობაში დაუბრუნდეო, მაშინ სხვა კანდიდატურა გავხდეთ. თუ მუდმივად მიდა პრემიერ-მინისტრად მიდივართ, იმიტომ რომ ვუთხარით, რომ არჩევნების შემდეგაც მან შეიძლება 2013 წელს შენახა პრემიერ-მინისტრობის კანდიდატი. რატო გაათავისუფლა ახალაიან ბარომერაბიშვილის? ეხა მე ნამდვილად, იმიტომ რომ ეხა თქვენ უკეთესად ხართ ინფორმირებული, ბევრი რაღაც გაბა. ეხა ბადომ ეხა თქვენგანაც ვერ მივიღებ მაგ არგუმენტს, რომ ნამდვილად ოპერირებდით, მაშინ ცუდა ეხლაც როგორც ერთიანი გუნდი, ამიტომ ვინ გაათავისუფლა, ვინ მიგა ეს არის ხო პრეზიდენტის პრეროგატივა და მე ნამდვილად ბედნიერი ვიყავი და სწორად ვაკეთებდი იმას, რომ არ ვერეოდი ესე წულმა საკითხებში. ყველა მინისტრს ჰქონდა თითქმის სრული ავტონომია საქმის კეთების. რაც შეეხება იმას, ვინაც ჩაიდინა რამის სასამართლო იქნება ყველაფერი გაირკვევა ჯერჯერობით, რასაც უყურებ მე, რასაც უყურებ ბოლო ხანის ამბები სხვა უცისხის სამართლები ხარ, როცა 30-მა მოწმე მიცა როგორ ჩანს სრულჩვენება რაღაც საქმეებზე, ერთ საქმეზე მათ უცალკეებული ნაჩქარებად გაკეთებული, ესე არ კეთდება ასეთ საქმე. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ყველაფერი უნდა გაირკვეს სამართლებრივი წესით. შეიწყალებთ ახალაიას? ეს საკითხი ახლა საერთოდ არ დგას, დღესდღეობით დგას სასამართლო. რომ დადგება? არა, ბუდიში, სასამართლო საკითხი დგას და ჩვენ ყველამ უნდა ვცეთ პატივი სასამართლოს დამოუკიდებლობას. მიუხედავად ისე თავრობის ზოგიერთ წარმოადგენ არსებს, მე ძალიან დიდ პატივს ვცემ და ახლა არის მართლა ისტორიული შანსი თუ გნებავთ, რომ სასამართლო ნამდვილად დამოუკიდებელი იყოს. რატო? იმიტომ რომ ეს ხალხი რა თქმა უნდა ჩვენ დანიშნულია, მაგრამ მე ადრესე ვუბლებოდი პროკურატურას, რომ ეცოდეთ, რომ ამაზე როცა პროკურატურის ეწოლის ქვეშ შეიძლება იყოს მოსამართლე მას პირდაპირ ვამბობ. ვე ვუბლებოდი, რომ ჩვენ დავიშნე. ამის წინამდებ თქვენ სასამართლო რეფორმის მათქმევით, მე ძალიან ვამაყობ ამ რეფორმით და რეფორმა მოიტანა თავის შედეგებს. სასამართლო ჩემ პრეზიდენტს დასხეში ჰქონდა 6% თობის რეიტინგი და ყველა გამოკითხვით ხო 60. მართლა წაიწია ცე. 90 არ ქონდა პატრულით, მაგრამ 60%-ზე ავიდა. რატო? იმიტომ დავნიშნეთ, ბევრი მაგარი პროფესიონალი. მივეცეთ ინსტიტუციური გარანტიები დამოუკიდებლობა, მე არასოდეს არც ჩამიტარები იუსტიციის საბჭოს ხდება, თუმცა შევარნაძე ატარებდა ხოლმე ყოველკვირეულად იმ საბჭოს წევრიც ვიყავი და მახსოვს. იმიტომ რომ სპეციალურად ჩემი თავი დავიჭირე შორს სასამართლო და მივეცეთ ძალიან მაღალი ხელფასები, რომ დროულად იყიდნენ. პირველი სასამართლო რეფორმა რატო ჩაგვივარდა? იმიტომ 300 ლარი მივეცეთ და იმასაც 6 თვე აღარ აძლევდა სპეციალურად ხშირ შემთხვევაში. და მე ვუთხარი პროკურატურას არაერთხელ, სულ მალე ახალგაზრდა ჩვენ მე დანიშნული ამბიციური მოსამართლე იყვეს. სულ არ მაინტერესებს მე თქვენი რეკომენდაცია და თქვენი წარდგენი ბრალდება. მე ვიღებ ჩემ გადაწყვეტილებას და ვერაფერსაც ვერ უსაბ და სწორად ვერ უსაბ, იმიტომ რომ მას აქვს უკვე ინსტიტუციური გარანტიები დამოუკიდებლობა. ერთადერთი რის გამოც ეს ხდებოდა, რომ ერთი სისტემის შვილები იყვნენ. ერთი და იგივე ჯგუფი იყო, ზოგი წავიდა სასამართლოში, ზოგი წავიდა პროკურატურაში და რაღაც ეს პირად ურთიერთო ქონდა. დღეს ერთი ჯგუფია მთავრობაში და მათ შორის ის ხალხი, ვინც თავის ძროზე გაიყარა, შევარდენის ძროინდელი პროკურორები უმეტესად და მეორე ხალხი, ახალი ხალხია სასამართლოში. დღეს თუ პროკურატურა ინსტიტუციური დამოუკიდებლობა თუ ვერ წაართო, რომელიც ჩვენ მივეცით, მაშინ ეს სასამართლო იქნება დამოუკიდებელი. ყველაზე მთავარი რითაც მე ვამაყობ, რომ ეს სასამართლო არ არის კორუმპირებული. მოსამართლის თანაშემწე ია ბარამიძე, მე მივიღე ამ კაბინეტში და ვამაყობ, რომ ეს ხალხი შექმნა ჩემ მიერ მათ შორის ჩატარებული რეფორმა. ამ გოგოს, ეს გოგო რაღაც ჰქონდა თავის შეყვარებულთან და შუა ამ ამბავში შევიდნენ შიგ თანამშრომლობ, უთხრეს ჩვენ პოლიციის თანამშრომლობ, გადაღებული გვაქვს თქვენი რასაც აკეთებდით ხა და შენი თანამშრომლო ჩვენთან. ეს გოგო გარდაიბნა, უთხრა ვინ ახარ, პოლიციელები ვარ. რა გინდა და ეს გვინდა, რომ მოსამართლის კაბინეტში დაგომონტაჟები აპარატურა. კარგი, რა? მოგცემთ ფულს ამაში. ეს ყველაფერი ჩაიწერა და მივიდა მეორე დღეს მოსამართლეს ყველაფერი მოყვა, საჯაროდ გამოვიდა, მოყვა. მივხედავს პირაცხობეთ ამ შემთხვევაში, ახალგაზრდა გოგო, აქ რომ ყავდა, თქვა რომ ძალიან წკნანებს შვიდი გოგო, თქვა რომ მე მაგ კარგი ხელფასი. რაც ჩემ თავს რაღაცა ვიჩენ ხა იდეალური არ არის ხა 1700 და 1000 ლარამდე. მაგრამ მაგაში არ არის საქმე. ალბათ ფერუსის ეს საკმარისი არ იქნებოდა. მე მაგ ჩემი ღირსება. ჩვენ შევქმნით თელი კლასი და ჩვენ როგორ წარმოგიდეთ, აი ესეთი აბარამიძეები, რომელიც ჩვენ მივყვეთ ამ სისტემაში. ადამიანებს ჰქონდათ ღირსება, მაშინ რატომ თუ ისინი არ იყვნენ კორუმპირებული, ჰქონდათ პროფესიული ღირსება, მაშინ რატომ ერთმა ვერ თქვა, რომ მე პროკურატურის დავალებას არ მივიღებ? რა უშლიდათ ხელს ამ ადამიანებს მაშინ? თუ პოლიტიკური ნებაც იყო, თუ თქვენი სურვილიც იყო, ბატონო მიხეილ. ესეთი რაღაცა რაც, ესეთი დავალება რაც ამ მასშტაბით ეხა ხდება. ამაზე წარმოუდგენლად კი შეუძლებელი იყო. ჩვენ პროკურატურა ჩვენ მე შეკლა ახალ ფაქტია, რომ ახლა სხვა გადაწყვეტილებები გამოიცა სასამართლოსმა. ახალ სხვა პროკურატურაში ეს ერთი და მეორე. ყველაფერი აქეთკენ მიდიოდა და ეს თანდათან ეს სისტემა იქნებოდა. ეს ყველაფერი ერთ დღეში არ იქნება. ჩემთვის ყველაზე მთავარი საფრთხე პირველი იყო, რომ გაგვეწმინდა კორუფციისკენ და მე ვიყვებოდით გეგმას კორუფციისკენ მართლა გავწმინდეთ. მეორე შეგვეკვლეთ დამოუკიდებლობის გარანტია. მესამე პროკურატურის რეფორმას მიდიოდა ამის პარალელურად. ჩვენ მივიღეთ ექსპერტე კომუნიკაციებს, რაც ნიშნავდა, რომ მოსამართლე პროკურორს არ შეეძლოთ ერთმანეთთან დარეკვა და რაღაც სახმის გახილვა და რამდენიმე ადამიანი გაუშვით სისტემიდან ამის გამო. ჩვენ გაუშვით ათეულობით პროკურორი ასეთი რაღაცების გამოც ბოლოს. სხვა შორის, იგივე პენიტენციური სისტემიდან
ადეიშვილის უცხერო დაიჭირა ივლისში თუ აგვისტოში დიდი ჯგუფი იქ ვინც იყვნენ ეს მცემელები და ესე ასე რომ რაღაც მართულები იყო მოძრავი თქვენ ახლა გონიათ რომ ჩვენ აქ ვიჯექით და სპეციალურად ახლა რა თქმა უნდა ჩვენი ამოცანა ყო იყო რომ კანონის უზენაესი ყოფილიყო ეს არის ყველაზე დიდი მიღწევა რაც უნდა დაუტოვოთ ჩვენ ქვეყანას და საბოლოო ჯამში ყველაფერი მიდიოდა სწორი მიმართულებით თავის ყველა ხარვეზებით და გადაცდომებით ახლა იცით როგორ არის ესტონეთში პოლონეთში ყველგან მოხდა ხელისუფლების ცვლა ხელისუფლების ცვლა ნიშნავს იმას რომ ერთ მოვიდა სულიერ განსხვავებული მთავრობები, მაგრამ არავინ არ დაანგრია ეს, რაც წირა მაშინა. ამ მთავრობის ფუნქცია ეს კი არ არის იმის დაანგრევა, რაც აღვნიშნეთ. ამ მთავრობის ფუნქცია გაგრძელება ამ პროცესების, რაც გავაკეთეთ. რაღაც ვერ გავაკეთეთ, უკეთეთ გააკეთეთ. ჩვენ შეცდომებს ვწავლობთ. ჩვენ გვინდა რომ ამათ ბევრად მეტად ისწავლოს ჩვენ შეცდომებს. ის კი არ გვინდა რომ პროკურატურას აქ მექანიზმები რაღაცები ბოროტად გამოიყვეს, მოდი ას მაგად გამო. არა, პირიქით. ვიყენებდნენ ბოროტად რაღაც მასშტაბით. ჩვენ საერთოდ აღარ გამოვიყენებთ. აკეთებდნენ რაღაც არასწორ, ჩვენ ვისწავლოთ სკოლა. ამას თუ გააკეთებენ, მე გამიხარდა, მე არ მინდა რომ ეს თავობა ჩაფლადოს, იმიტომ რომ ეს იქნება ყველაფერი მის ჩაფლავა, რასაც ჩვენ ეცლები ვაშენებთ. ამიტომ ჩასაფრებულის გუმორეობა მე ამ თავობას არ შეხედა მარტი მიზეზ გამო, თუ ჩასაფრებული რას ნიშნავს გიხაროდეს, რომ რაღაც მე წავს გარშემო ხალხი, უხარიათ ხოლმე რაღაცები სიტყვაზე. აი დღეს დილას ჩემ ერთმა ნაცნობად ამერიკა ბათუმში ბოლო დღეებში იყო ბევრი ის რა ქვია გაძარცვა. აა ნახერები ხარ. ხო, რა გიხარია? რა გიხარია? ბათუმში არ ცხოვრობ შე? რა გიხარია? აი, ხო ხედავ რა, ეხა ნახონ ბათუმელებმა რომ არ მოგწეს ხო? რა გიხარია? ამდენ წელი ვაშერებთ იმას, რომ იგი ყო უსაფრთხო გარემო. რატო შეიძლება ეს ჩვენ გიხაროდეს? ესეთი ხალხი ჩემ გარშემოც არის. და ეს არანორმალი პერვერსიაა ხა. ესეთი ხალხი თუ იყო მრავალი წელი ჩვენ ყავდა ოპოზიციაში, ასეთი ხალხი რომ ეც იძახოთ რა, საქართველოს უსანმე საერთაშორისო ორგანიზაციაში არ მიიღებენ, გააშავებენ, თუ იმენ გავაკრიტიკებს, თუ ისეთიც ვინც რუსეთის შემოჭრაში გაუხარდა, რომ ეხლა ამათ ხო მოულიან მაინც. ესეთი ხალხი არ მინდა რომ ჩემ გარშემო იყოს. ბატონო მიხაილ, სახალხო დამცველის ანგარიში იყო ძალიან კაფიოდ გამოკვეთილი ეს პრობლემები, რომელიც ციხეში იყო. რატომ ერთხელ არ დაინტერესდით? ან თუ დაინტერესდით, რატომ ვერ მოხერხდა იმ პრობლემების გამოვლენა, რომელიც ამ სისტემაში იყო, იმ საშინელი ძალადობის, რომელიც ჩვენ ვნახეთ? და ძალიან კონკრეტული პასუხს ველი თქვენგან, ვინ არის პასუხისგებელი იმაზე, რაც მოხდა ციხეებში? ახალაია, შაშკინი, ხათნაკალმახელიძე, თქვენ, ვიღაც ხომ არის? ეკა, მე ვიყავი იუსტიციის მინისტრი. საბჭოთა კავშირში და შემდგომ ამ დამოუკიდებელ სახელმწიფოში არსებობდა მხოლოდ ერთი მეთოდი ციხის კონტროლის. და ეს ყველა ვისაც ამ ციხეში შეხება, ყველა მის. ეს იყო კრიმინალების მიერ კონტროლი. კანონიერ კურდების ხან ციხის მაყურებლები, ერთ-ერთი ასე ციხის მაყურებლის ხო შეიძლება ძეგლი დაუდგეს ხა იუსტიციის სახლის წინ. და ისინი ათამაშებდნენ კარტს სხვა პატიმრებს, ისინი ჩამოახრჩობდნენ ხოლმე პატიმრებს, ისინი კლავდნენ პატიმრებს, ისინი აკეთებდნენ ვაზურატებს მანქანების ციხეებიდან, ისინი ურეკავდნენ ხოჩ მობილურებზე არაცხებდნენ ფულს ჩვენ უთვალოდ თანამემამულებს. მე რო ვიყავი იუსტიციის მინისტრი, მე და პედა რო აღიარო ამაზე ვიღებს პასუხისგებლობა, ჩემ დროსაც ციხეს აკონტროლებდა ქურდები. ესეთი ერთ-ერთი რაც გავაკეთე რომ რამდენიმე ციხის უფროსად დავლიშე ახალგაზრდები და ნუ თლათ კარგად ვერ აეწყენ და მე არ ვიღებდი აფშაკის ფულს, ჩემი მოადგილების უმეტესობა ყოველას თავშევდებდა, არიდებდა, არიღებდა ამ აფშაკის ფულს, იმიტომ რომ ქურდები კრებდნენ აფშაკს და ინახავდნენ ადმინისტრაციას და იუსტიციის მინისტრს ეკუთვნოდა იქნა ყოველთვიურად მანამდე $30,000 დაახლოებით ასე იყო იმ დროს და ყოველთვიურად ქურდ კრიმინალების ფული. ეხლა მე ნამდვილად ყველა წელს ჩემ წინამორბედს ხელს ვერ დავადებ, მაგრამ ეს პრობლემები იყო, მაგრამ ბოდიშ ჩვენ გავაკეთეთ სხვა რაღაც. როცა ამის ძალა გაგუჩნდა, ჩვენ თქვით რომ ჩვენ გავაკონტროლებთ კრიმინალებს გავწევთ გვერდზე, ვერავინ ვეღარ შეიტანს ნარკოტიკებს ციხეში, ვერავინ ვეღარ დარეკავს იქნებ ვერ გააკეთებს ვაზროთს, ვერავინ ვერ გააკეთებს, ვერავინ ვერ ათამაშებს აზარტულ თამაშებს და მithumetes ვერ მოკლავს პატიმრებს და ვერ ჩამოახჭობს, მაგრამ როდესაც ამის გაკეთება მოინდომა, ჩვენ რა თქმა უნდა არ გქონდა ამის ცოდნა, არც გამოცდილება. ამიტომ რა თქმა უნდა აქ მოხდა ბევრი გადაცდომა. და რა თქმა უნდა მე ამ გადაცდომებს არ ვამართლებ. დღეს ამიტომ რა თქმა უნდა ჩვენ ყველანი ვართ პასუხისგებელი იმაზე რაც მოხდა. მაგრამ ერთი რაღაცა უნდა გესმოდეს, რომ მთელი ეს დრო ჩვენ ვცდილობთ, ხათურა გამახეცეს ქონდა ბევრი საუბარი, ხათურა ხშირად მოსულა და მე არ მჭირდებოდა მარტო უშთანაც ბევრი რამ ქონია შეხოდრა ამ თემაზე. ხათურა ხშირად იძახოდა რომ პრობლემა გვაქვს, ბევრი თანამშრომელი გაყარა. ვცდილობა ჰუმანიზაციის ამ რაღაცის ახალციხეებს აშენებდა, წინა ესეთ სისტემას, სადაც ვერანაირი каранტინები და ის ვერ იქნებოდა და სარდაფები, იმიტომ ეს მაინც ძველი სისტემა რაც ახლა რაშიც ეს ბოროტება ხდებოდა და ვცდილობდა რომ ამ სისტემის ჰუმანიზაცია მოხდეს. მეორე მხრივ ვცდილობდი რომ ხალხი გაგუყარათ ციხეებიდან, იმიტომ ფაქტია რომ ბრასლეტების სისტემა შემოვიღეთ, გახსოვთ, გზელვადიერ პაემნებს შემოვიღეთ, ჰუმანიზაცია ყოფილიყო და ასე შემდეგ ასე. ხა, მაგრამ ჩემ ერთ ისტორიას მოგიყვებით, მაგრამ ნარკოტიკებს ხო? ჩემ მეგობარი ერთი ბავშვობის და უხშირად ჩამოდიოდა საქართველოს
საქართველოს და ერთ-ერთი ბოლო შარშან ჩამოსვლაზე თქვა რომ მა წამოწდა ჩემ ძმაო 4 წელი ნარკობარი და ზის ციხეში და მე ვთხარი ხა ესა ცურაც არ ნიშნავს რომ ამას გავაკეთებდი მაგრამ როგორ წესი თქო ჩემ მეგობრები ვისაც ხვდები და ვისაც კარგი ურთიერთობები მაქვს თხოვენ შეწყალებას თავის ოჯახის წევრებზე შეიძლება თუ არც ერთხელ მიხსენო და თქვა რომ იცი რთული საკითხია რა თქმა უნდა მე რომ ჩემი ძმა იყოს გარეთ თუ მაგრამ ციხეში არ არის ნარკოტიკები და ნაღდად გადააგდო ნემსიო. ხა მე ნამდვილად არ მეჩეო ციხე არის გამოსასწორებელი დაწესებული ამ კუთხით, მაგრამ ფაქტია რომ ესეთი რაღაცები სწორად ციხე იყო ძალადობის მაგრამ სწორად ესეთი რაღაცა სწორად გაკეთდა. ამავე დროს იყო მარტო სადისტები ჯგუფი მოქმედებდა როგორც ჩვენ ნახვრე რომელიც საბოლოო ჯამში მიხვდა რომ ეს ვიდეო დაიყიდათ და მიეყიდათ ძალიან სარფიარად იმისთვის ვინც ამას გამოიყენებს პოლიტიკური ბიზნესისთვის და საბოლოო ჯამში მოხდა ის რაც მოხდა. მინდა გითხრათ რომ ჩემთვის არ არის ახსნა და დამშვიდება ის რომ ამერიკაში ხდებოდა ეს ევროპაში და ჩვენ თუ აღშენეთ უკეთ სისტემას ჩვენ მინდოდა რომ ყველაფერი უკეთეს ყოფილიყო მაგრამ დღეს რასაც ვიღებთ ისევ სამწუხაროდ ის ჩვენაც ქონდა ის უნდა შეგვენარჩუნებია და დღეს უნდა დავსრულოთ ეს იგივე ტუღუში არ უნდა გამოეშვოთ იქიდან ტუღუში არ იყო ჩვენი პოლიტიკური კადრი ის იყო სახალხო დამცველი რომელიც გვაკრიტიკებდა არ ყოფილი რაღაც ნაციონალური მოძრაობის არანაირი აქტივისტი პირიქით ყოველთვის დისტანცია დაეტოვებიათ იმიტომ რომ სწორი გეგმა ქონდა დღეს ჩვენ ისევ მივიღეთ ხურდების დაბრუნება ციხის კონტროლზე ეს აღიარეს ხოჩორის ხელმძღვანელობა მიქა დღეს მივიღეთ რომ პატიმრები ისე ვიღუპებიან გაურკვევ ვითარებაში უკვე დაბშიტყოში ადმინისტრაციის ვერანულ დანაშრომებს თუ შიგით რაღაცა ხდება დღეს ისე მივიღეთ აზარტულ თამაშებს დღეს ისე დავიწყეთ ვაზრატების თემა დღეს ისე ნარკოტიკები ძალიან დიდი რაოდენობით შევიდა ციხეში დღეს ისე ციხე გახდა იგივე პრობლემის წყარო როგორც იყო ჩემი იუსტიციის მისია არის ძლიერი და სისტემა მასივე ბაცხი განიცადა თუნდაც იმ კარგმა არა სისტემა იყო სისტემა მიყო სისტემა იდგა ძალადობაზე არა სისტემა იყო ის არა ძალადობაზე ნამდვილად ხოლმე არ იდგა სისტემაში იყო ეს ელემენტი რომელიც იყო კატასტროფულად ცუდი მაგრამ ბევრი რაღაცა გაკეთდა და მოდით ნუ და ის რაც გაკეთდა ის უნდა შეგვენარჩუნებია ეს უნდა აღმოგვეპყრა რაც გააკეთა ტუღუშმა თუნდაც იმ ორ კვირაში სამ კვირაში ეს უნდა გაგრძელებულიყო იქ ვიღაცა საეჭო ხალხი არ უნდა შეგუყვანა უკან რომელიც თვითონ რამ კრიმინალური კავშირები ჰქონდა და იმათვის ჩაგობარებია ციხის გასაღებ ჩვენ პირიქით უნდა შეგვენარჩუნებია ტუღუშის დაწყებული საქმეები მიუხედავად ისა რომელი ვისი დანიშნული იყო და წავსულიყავით წინ. აი ეს არის როცა ვლაპარაკობ რომ რაღაცები უნდა შევინარჩუნოთ და წავიდეთ წინ და არა დავანგრიოთ ისიც რაც გაკეთდა. ფაქტი იყო რომ საზოგადოებისთვის საფრთხის წყარო ციხე როგორც ესეთი გაქრა ციხის შიგნით იყო სერიოზული პრობლემა და ჩვენ ეს დავინახეთ. დავინახეთ და ალბათ უფრო ადრე უნდა მოგეხდეთ ეგრე. რა თქმა უნდა ერთ-ერთი ყველაზე რასაც ვნანობ რომ როცა ხათუნა არაერთხელ იყო აქ და თქვა რომ უფრო მეტი რეაგირება გვჭირდება როცა არაერთხელ ვესაუბრე პროკურორის ამის შესახებ უფრო მეტი რეაგირება გვჭირდება უფრო მეტად უნდა ჩავრულიყავ ალბათ მე უნდა მისულიყავ ციხეში და მე შევოწვია ყველა საკანი თვითონ მითუმეტეს ეს გამოცდილება ქონდა იუსტიციის მინისტრობის და მეც მომდა ეს საქმე. რა თქმა უნდა ეს რომ გამეკეთება უკეთს იქნებოდა საქართველოს იქნებოდა უკეთეს ფორმაში. ეხლა უკვე ჩვენი გლეჯო არის პარულ ვიდეო მასალებზე საუბრობთ და თქვით რომ შესაძ პროკურატურამ გამოაქვეყნა ადამიანის პირადი ცხოვრების ამსახველი ვიდეოები, მართლა ძალიან ცუდი ფაქტი იყო, თუმცა ORS-ი და ან იგივე საშინელების დამისახე ეს ვიდეოები ხომ გადაღებული? არა, ეგა ბოდიში ხო ქარდავა არის დადანაშაულებული. ხო, მე საერთოდ არ ვიცი მინდა არის ქარდავა, მაგრამ მინდა კეთა, მართლა არ ვიცი მინდა არის ქარდავა, მაგრამ მინდა გითხრათ შემდეგი რაღაცა. ერთი ფაქტი არ ყოფილა 8 წლის განმავლობაში რაც მე ვიყავ პრეზიდენტი და თავრობის ხელმძღვანელი რომ ერთი ფაქტი დამისახერეთ რომ ვიღაცის ცხოვრების პირადი ცხოვრების ამსახველი ფაქტი სასიყვარულო სცენები სექსუალური სცენები რა არა ეს ვინმე იყენებდა ამას უშიში აბარისთვის იყენებდა ბოდიში როგორც კი ესეთი რაღაცა არის ესე რუსეთში გვინახავს ბელარუსში გვინახავს ასლანაბაში ზოს მინახავს მე მინახავს პირადად ეს ყველაფერი ვარდება კარგად ასე რომ მე ამ ძალიან კარგად ვიცი ეს რას ამბობთ რომ ეს ახალმახელი სულებამ გადაიყო მაშინ ორი ის არის ხო რამდენიმე ფაქტი მოხდა უკვე და მოდით მივყვეთ ფაქტებს იაბარამიძის ამბავი როცა დაადასტურა ახალმა შსს რომ მათ გააკეთეს დაადასტურეს თვითონ ახალმა მასალა მათ გააკეთეს ეს მოსამართლის თანაშემწე ეს ვიდეოები რომელიც სოფლიოს არცეთ პროკურატურას რუსეთში პუტინი აკეთებდა ესეთ რაღაცას მაგრამ პროკურატურა არასდროს აგდებდნენ სადღაც ეს საროკადატნენ და რაღაც ისულელებ როგქთ მათ შორის ჩვენი საუბრების გამოქვეყნებიათ იქ აგდებდნენ ხომ რომ ხალხს ენახა და ყველას ესმოდა რომ რუსეთის პეცსამსახურების გაკეთებულია მაგრამ ესა და რამდენი ფაქტი დაგროვეთ შეხედე იმერაც ხოლმე საკრებულოს ერთ-ერთი წევრი ახალ ამბავს გეტყვით არ მინდა თქვა რომელი ერთ-ერთი წევრი რომელიც მოულოდნელად წავიდა ნაციონალურ მოძრაობიდან ახალი გადაღებული ვიდეო მისი მონაწილეობით ეს იყო რაც მე ზუსტად ვიცი მისი წასვლის თემა ერთ რამდენიმე პარლამენტის წევრს იგივე რაღაც მიდა. მასო პრემიერ-მინისტრმა ისაუბრა ვიდეოებზე, პრემიერ-მინისტრმა ისაუბრა ვიდეოებზე, რომელსაც უღებდნენ. ძალიან რთული თემა არის ეს. ეს არის რუსული ოლიგარქიული მეთოდები,
რომლითაც ხა მე ხო ჩვენ ვიცით რომ ჩვენ ხო ვიცით რომ ეს პრემიერ-მინისტრი სანამ შემოვიდა პოლიტიკა შემოსვლის წინ ხელში ქონდა უკვე ეს ვიდეო ეს ყველა მათ დაადასტურეს ნაკიდი ქონდა უკვე მას უკვე ქონდა ბილეთი იცოდა რა რისი ჩვენება უნდა თუნდაც ამ მასკერით და ტელევიზიით ხელში ეჭირა უკვე ეს რაზე მეტყველებს რომ არის გამოყენება ცდელობა და ეს ხო ხო ძალიან პირადი რაღაცაა ხო არის უკვე ჩვენ ნათლად გვითხრესო ყველა ჩვენგანი არის სამიზნე პირადი სახის ინფორმაციის შეგროვების. ერთ-ერთ პარლამენტის წევრს ხო ჩვენს უთხრეს ახინდა გითხრათ როველს რომ გადაღებული ყავხართო ჩვენ ფრაქციის წევრს ქალბატონთან ერთად არა მის მეუღლესთან ამან ვაშკაცო თუ აჩვენეთ ჩემ მეუღლესო ეხლა მაინც დამიჯერებსო არსად არ გადავალო ეს მე გეყვებით ჭორებს არ გიყვებით მე გიყვებით რა ზუსტად ვიცი ასე რომ ესეთი რაღაცა წარმოდგენაც კი შეიძლება მე ვიყავი ამაზე ძალიან კაცრად ვაკონტროლებ. კითხეთ იგივე ვანო მერაბიშს, სულ ახსენებდი რომ ვანო ხმერთა ვინ ამბობთ რომ ფარულ ჩანაწერებსაც ფასად აკონტროლებს. არა, ბოდიში, არა, ბოდიში, მაგალითად, ეს ხო იყო. აი, მაგალითად, გეტყვით მაგალითად რა შემთხვევა იყო. იყო ერთად რუსული სპეცას აგენტურის რომელსაც თვალთვალებდი, სრულიად ლეგიტიმურად ხო ჩვენ ჩვენ კოდდაზვერვა 2005-ში იყო თუ 2006-ში მოხდა ერთ-ერთი მათი ქალბატონის პირადი ცხოვრების ამსახველი ისა ჩვენთან ხელში. და მანო მითხრა რომ ესეთი რაღაცა რომ ყველაფერთან და ჩაგვარდა ხელში ეს. ნუ შემთხვევით იყებდნენ ოთახს და მოხდა რაღაცა. აუთხე დაუყოვნებლივი წაშალეთ. რუსეთის აგენტებზეც არ გვშვიდება ეს. დაუყოვნებლივი წაშალეთ. არ შეიძლება რომ ეს ჩვენთან იდახებს. თუ მე ამას აკეთებ თავი მოძრებოდა და ეს ყველა მიწოდა. ერთი რაღაც იმიტომ და ამიტომ შევიტანე ხა ეს კანონი. ჩვენ დროს აბის აუცილებელი არ იყო და ალბათ ადრე უნდა შეგვეტანა კანონი აუცილებელია რომ არაფერი ისე ცვირი არ ხდეს როგორც ადამიანის პირადი ცხოვრების ხელშეუხებლობა. არც ერთი პოლიტიკა, არც ერთი მთავრობა ამის მეასედი არ ღირს რაც ეს. არ შეიძლება ამის ეხლა ჩვენ ნამდვილ და დავალებული აქვს ამათ გამოსულ უკვე ხარში 1 2 5 6 7 შემთხვევა დაგროვა. ფარული ჩანაწერები რომელიც გამოქვეყნდა და რომელიც ეგა ისინი ამბობენ ამას, მაგრამ ფაქტია რომ ეს შემთხვევები ბოდიში ხდება, მაგრამ კიდევ ერთხელ ჩვენ დროს ეს არ გამოქვეყნებულა, ისინი ამბობენ ამას. ამის გადამოწმების საშუალება მე არ მაქვს, მაგრამ და დაშის უფროსი რითი დააშანეს მასინი განიშნეს. ბატონ მიხეილს. სწორედ ეს ბრალდება იყო, რომ ამით დააშანეს საქართველოს ბაში და მახალისუფლება. უამრავი ახალი შემთხვევა. როცა ესენი არის საჯაროდ გამოქვეყნებული და კიდევ ერთხელ როცა ამას ვიღაც აგროებს, როგორც წესი აგროებს, იმიტომ რომ გამოქვეყნებს. თუ ამას არ გაქვეყნებს, მაშინ შანტაჟის თემა არ არსებობს. ესე იგი, რახან არ გამოქვეყნებული, ბოდიში, რახან არ გა არა, რახან ერთი შემთხვევა, ეხლა ყველა მიცის დღეს, უკვე იმდენი გამოქვეყნდა და იმდენი შეგროვდა. გამოქვეყნდა უკვე რამდენიმე, ხო? ეხლა უკვე ყველა მიცის, რომ ეს არის ნადირობის თემა. ამიტომ კიდევ ერთხელ ეს არის ძალიან ცუდი რაღაც. ეს არის სუფთა რუსული ოლიგარქიული რაღაც 90-იან წლებიდან. ამ რუსული ოლიგარქებს ხონდათ ბევრი ცუდი ჩვევა და მათ შორის ეს არის ძალიან ცუდი ჩვევა და მე არ მინდა რომ ეს ქართულ პოლიტიკაში გადმოვიდეს. იყვებით რაც არის ჩემ პირადი ემოცია, მე ნამდვილად არ ვდებ თავს, რომ ნამდვილად არ ვდებ თავს, რომ ჩვენი უსაფრთხოების ყველა თანამშრომლის ქმედებას ვაკონტროლებ. ნამდვილად არ ვაკონტროლებ და ამას პირდაპირ გეტყვი. და ნამდვილად ეხლა თქვენ შეიძლება ხო ხარ პასუხი. პასუხისგებელი ვარ კი და არა, იმიტომ არ ვაკონტროლებ და ყველას. მაგრამ ყოველდღიურად რომ ვუმეორებთ რომ ეს ასია რომ არ უნდა იყოს ამაზე თავს დავდებ იმიტომ რომ ჩემთვის ეს არის ყველაზე წმინდათა წმინდა ერთი რაღაცა კი სხვა რაღაცები ხდებოდა და ბოროტებად შეიძლება და იმასაც უნანობ რომ ბევრი სატელეფონო საუბარი გამოქვეყნდა მათ შორის სანქცირებულიც მე მაჩვენე რომ არ სანქცირებული საუბრები არ უნდა გადასულიყო ტელევიზიით მიმაჩნდა რომ ეს ხო ცუდი რაღაცა რაც კეთებოდა ეხლა უკანარიცხვით რომ ვიყურებ რაც არ უნდა ბევრი რაღაცა თუნდაც ის საუბარი რომ ნინო ბურჯანაძე იძახეს რომ რუსები შემოიყოთ ესეც არ უნდა გამოგვეხმარებია იმიტომ რომ ვაჩვენეთ საზოგადოებას რომ გაჩნდა გაცდა რომ ყველას უსმენ რაც რა თქმა უნდა არის მართალი მე მინდა მე დავასრულო რა თქმა უნდა ეს ღვილი იყო რა თქმა უნდა კრიმინალთა ბრძოლა მათ შორის უცხოელ სპეცსამსახურე და ბრძოლა გადაიზარდა ამ მასშტაბურ განცდაში რომ აი ყველას გვისმენდა ეს განცდა იყო ერთ-ერთი ყველაზე დიდი რამ რამაც დაგვასარალა მე მაგრამ დღეს მე მესმის ხალხში და თამოს რომ აი დღეს ამოისმინე როცა სათქმელი არაფერი არა რა გაკეთდა ხო შეიძლება მე ბევრს დავდივარ მოვიარე ათობით სოფელი ადგილ და ხალხს ველაპარაკები და ყოველგვარ მიტინგების გარეშე, შეიძლება შეთხოვეში ტელეკამერების გარეშე, ეს არის ის ხალხი, ვინც ხშირად მაკრიტიკებს და ერთ-ერთი და აბოს კარგსა და ცუცას. Ну, ბევრს კარგს იმედით ელოდებიან და კარგს და როცა ამობენ ცუცე, კარგს ამობენ, რომ აი ეხლა გაცაგოვით, რომ ცუცო ხო არ გვისმეს. სამწუხაროდ მინდა გითხრათ, რომ მე ეს ინფორმაცია მაქვს. 4 ნახევარჯერ მეტი ტელეფონია დღეს ჩართული, ვიდრე როდის მოყოფილა ჩართული საქართველოს. სამწუხაროდ 100-ია. და ეხლა აი მაგალითად თელი თქვენ ალბათ არ იცით ცოტა საიდუმლოს გეტყვით, თელი პარლამენტი, თელი პოლიტელი და გადართულია Viber-ის საუბარზე. Viber-ი არის ინტერნეტ პროგრამა.
اخلاق میدیس پولی پولیش چه کاره؟ از وایبر رو گرفت کاخسه. نو وایبر ارکه من میوری سیستم ایکنم، مسامی سیستم ایکنم. خالقی اختونه بسیار سیستم بار. او به دور باید سر پلیتیکوسه. ویس خالقی ویتاری دامچوری درس. سکرت و شوند ای خوست دامچوری. تلوش پلیس درس توی تو نیم دن اتاره ندارد. چون بوله بیدار. شکل ده کدام موت مثلا ویت ساو برم خودت میش کدام وایبر؟ وایب که دوست خبر داریم اینترنت. کی بده؟ آلت سیستم مسخره خبر داریم. بعد میخیل. تو نخسنت. تالیم به وجود ساوبرد که ایرگوی این سرپاکی دی ساکن مزه من بالاست کویتروس پلیتیزی ره بولی قایس ساکت خی دام از دابرالت پیوری رام مگر وین وقتی نامش پلیتیزی ره باد امیش پلیتیزی ره باد داد اون دوبلو بازوکات داد اون دوبلو بیسکاتش نه سه تک خم اوره بولی ساکن مبیس میمارد دایت رو ایمیت رام تابیدن به تویلی گاوت سال دا اوریو ساکن مزه روباکی دی ساکن مزه گیرگوی این ساکن مزه ماشم دکرات ماشم دک کاوت داره ترامپ دنیم کویریان سال سری کورس میلود تا اوت خویی چه مسجد به ولی سامی زنه تا ایسه پیدا بر گاوشید کارت ارتش خویی خوره تو ولی پلیس شهود لبلی خوره در چه دیگه ار ولی خویی کلی با بهروشیم خویی خالقی میشه بهش خویی تناش اولی کاتاسترو پل دونه سکرتوش راحت سمت دیگه نتام باشه رو اما سه میکیار اس خالقی میتی کدار بیس اس پلیس ات خوانده پلیس ات سالی اینکه خود برات میذکه ایسی خو اخالی سو اخال پخاد مولی پاترول دار سب ساشن ادیکت میان میونه خیلی کاتر ساشن ادیکت میان است خود اخال کس دادم میان خوره لو باید کس خوری کاوار دار کاوار دو کروگر کنه بعد رخوری امیش خوره بعد شبله بیست رخور نیست کس امیش کاتاستروفا مگرام ایستوریال شم دکی تخس از راتو گاموچت گاموچت ایمی تو رو تخس آری تسلو برو از خوره تلی است لبی لابارا کم دنو از اسکیاری خوره ساکاری اس خوری تو از مارتالیا دستون تابید سایت شورش اکسپرتی سرشت کنم خویلا پریکو اسکی ار عربت سوس خوانه ایرد. امیدو میخا میپیکروب دتیلی اسلام بیسم است اسلام پر اکی کلیله با سیس خلیس میله بوداش نه. راحت کنون داره ویز گانزرا خوار قبیل داره ویز خوچش دخوت شو. گانزرا خوی کو ارتی ساکرتوش کریمینالیش چه چربا. تو ساکرتوشی کو پریودی رو ساکرتوش ماسو بریاد خالص خوچش خود سادن کریمینالی. میمینه از خودش شی وقت شد. چه میمخصوص اتوم از تور متراس. پایم نبود چامودیو دکوگو بیتانو کنده خوب پایم من سعی میکنم خب رستوران بیارم که کافه میشه پایین بذارم و سعی میکنم که خوب دیالو کاوش چای است میره سختی رو آتی لب دی ازش کوک میرو لعکتی میشه تا تی تو ولی کارتون لسه ایگو امیدوارم متروشی سازوکاری ترانسپورتی کوچهش تبرونده بودی تو اروگا سعی میکنم خلاصی آتی ترف میذی آرامی نداری چند چبه ریچه مزوبل اخلو بل تایو خوب میشه تل تاو بذاریم از این رو اسی خو اسی خو تامزی پاسخی خو رو راحت سوند تست کردم کاره بله خو اخه چرا انگلیسیس پلیسی اره کوستا آمریکی شرط بوده داده بسیار خودم کارگاه توی چویت تا ورد شما و قانتی میتونه تام انگلیسی آمریکا اسی خو اس خالقی داد خود اس خالقی داد کاغذ تو مگه میتونه تلویز کانال باشی خود خوی خود نه خطر بود تلویزی است راحت سی به آخر خت بود اس خت بود پیروز تلویزی روزا اس شت که به سرول بی راحت سی روزا اسی که کدی وقت خمود تالیان موم زده بله مسال. امیدم خوب مگرام امیس میل مخته امید راه چه خب خا امیدم پینت. چه تو مایق تو اره تو کنگر کلیانیش ولو باشته دنش اول بعد من شیت خالد. ای تالیان مکلد. ایق تو اره تو کنی دیدی شد تو مایس. آرودی شیل بکی شیل بار پیدا بگید خاتمی تو رو ایقو امید رو ایشوس کدک سر درشت چه میچرت میرشم تو میشه گفتن سام خدرو امنیتی شیخ خو سام خدرو امنیتی شیخ خو دا مگرام اصلا اسی که زیمشند خواهد چه میتونست بیاد زم زیمشند خواهد دور دودن اشل و آدمیان گام میده ساخت نه زاویه سالم است استاد کی بیست و رخته اوت کمتر تور میتونه امشب خوش کلی بیام و چی تر اولاد کریمینال بیارم پلیسی است مگر شون لبی که این روم لیت خودش از زم دیر میترش تاک و ایسه ویگیو پلیسی میده شگفت سنت مگرام باکاری سیتواتی شم دکلو رات کم اوندا شم دکام از اسکادایکتا ارتی کنکرتوری تمیز پلیتیکور تمیز درشت
ქვეყნის საგარეო პოლიტიკურ ორიენტაციას დაკავშირებით. ამ კითხვა ამაზე არსებობს სერიოზული კითხვა. რა კითხვები არსებობს, ბატონო? დღეს გამოვიდა ბატონ ივანიშვილი და თქვა, რომ ამ თემას მხოლოდ ხუმრობით უყურებს ამ მიტინგს, იმიტომ რომ მან არაერთხელ თქვა,
تو სომხეთში თქვა რაღაც თქვა ამის შემდეგ სომხეთის შემდეგ მან არაერთხელ თქვა და ხაზგასმით თქვა რომ საქართველოს ევროატლანტიკური გზით სიარული არის შეუქმნელი მაგრამ მაშინ თუ მომწეთ ხუთწლ საგიხსენ თუცებ ალი ძალიან სერიოზული და ძალიან ძიმე კითხვა პირველი და ნუ თქვა იმიტომ სანამ შეიძლება გადავიდოდი არგუმენტებზე შევარნაძის დროს ყველაზე მეც ლაპარაკობდნენ ევროატლანტიკურ ორიენტაციაზე ნატოზეც ევროკავშირზეც სასაცილო თარ ყოფით არის მე რო გავხდი პრეზიდენტი მე გავაგზავნე თქვენს რა შევარნაძის ქვეყნიდან კარგი რა ხაიარე მეგობარო რო ეხლა ამაზე არ გვიდა ლაპარაკი იმიტომ რომ ეს იყო კორუმპირებული უიმედო ძალიან პრობლემური ქვეყანა ჯერ არჩევნებამდე რატო ქონდა ჩვენ პროგრამა ეხლა ბოლო წლებში რუსეთში არის ძალიან დიდი ეკონომიკური გაქცევა კაპიტალის. უმეტესი რუსები, მათ შორის ოლიგარქები, თავის ქონებას ყიდიან ორჯერ ნაკლებ ფაში, სამჯერ ნაკლებ ფაში, რომ ოღონდ რუსეთიდან გამოიტანონ ფული. რუსეთისვე მონაცემები დაფიქსდა მხოლოდ ორი მომგებიანი გარიგება ბოლო ორ წელიწადში. ერთი როცა აბრამოვიჩმა გაყიდა თავისი ქონება იმაზე მეტფასად, ვიდრე ღირტა, ეს არის აბრამოვიჩ არის პირადი მოლარე პუტინის. და მეორე ჩვენმა პრემიერ-მინისტრმა გაყიდა თავის ქონება 30-40-50% სხვადასხვა მეტფასად ვიდრე ეს ხერს და მიიღო დამატებით 2 მილიარდი. ეს ეხლა მოდი მე რუსებს ვიცნობ კარგად. შეგვიძლია თქვა რომ რუსები შეიძლება მოატყო თვალები ჩაუკრა, კონიაკები ჩაუდო მოატყო. არ არიან ეგეთი მიამიტები და ეგეთი სულელები. ლამაზი თვალების გულისთვის ამას არ აკეთებ. კარგი, ნუ ეს სუბიექტური მომენტი. ეხლა ნახოთ ობიექტურად რა. ობიექტურად ხდება. პირველი რა უნდა რას ნიშნავს რუსების დაბრუნება საქართველოს? ეს არის ის დეკლარაცია, კი არა ჩვენ ევროკავშირიდან. პირველ რიგში რუსებისთვის ბერკეტების მიცემა. პირველი ბერკეტი. ეს არის ენერგეტიკა. როცა გამოაცხადა საქართველოს თავრობა, ხესების ჩერნობა პრაქტიკულად შეჩერებულია, ძირითადად თურქული ინვესტიციები შეჩერდა, დაიწყო სხვადასხვა მოტივაციით და თქვენს რომ ბევრად უფრო დიდი მასშტაბით უნდა ვიყიდოთ დენი რუსეთთან. ეს არის ბერკეტი რო აძლევ იგივე რაღაცა 2600-ს როცა უნდა დენი გაგუჩნდეს. მეორე ბაზარი. როცა შეიძლება ჩვენი თავარი მართულება არის არ ევროპული ბაზარი, რომელსაც ეხა ვაწერ თავისუფლად ვაჭრობის ხელში ყურეს ბაჟის გარშემო. ამერიკა სადაც პირველი ქვეყანა ვიქნებით ევროპაში და ეს მოგცა ობამამ შარშა რიერვარშო თავისუფალი ვაჭრობა გვექნება, იმიტომ რომ ამაზე დიალოგი გახსნა. არამედ რუსეთის ბაზარი. ეს ნიშნავს აძლევ საშუალებას რუსეთს რომ ერთ დღეში ნახევარი შენი ეკონომიკა დაანგრიოს. კინიგზა. კინიგზა საქართველოს არადგენს არაფერს. კინიგზა ეს არის პირდაპირი ექსპანსია რუსეთის კავკასიაში ბერკეტებს აძლევს და ამ კინიგზით შემოგვყარეს ჩვენ ტანკები 2018 წელს მე თეორიულ მოდელზე კი ვლაპარაკობ იმაზე რაც მოხდა უკვე ესეც გადათხოვდა არა ბოდიში არ არის ეს მარტივად საქმე კი ეს ერთი კვირის კვირა შეთხეცნო მაგრამ სამუშაოები დაწყებულია რეგიონ როგორც წესი როცა რუსეთთან ურთიერთობ როცა რუსეთის შენი სული უჭირავს ხელს რუსეთი როგორც წესი აქ მეთოდი რომ ერთ-ერთი შენი რეგიონი და კონდეს ყავდეს ძევლად აღებული ან ერთი ან ორი ან სამი ადრესი ყო აფხაისთან ცხინვალი და ეხლა არის ჯავახეთი. როცა უჩებ ჩახალიანს ციხიდან და ნახეთ რა მოძრაობები დაიწყო უკვე ჯავახეთს მარტო. როცა ეუბნებ და სამხრეთ საქართველოს რატომ მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ჩვენი ახალი რკინიგზა იქ გადის. ეს არის ჩვენი ახალი ფანჯარა ევროპაში. როგორც კი ქაგერა, როგორც აფხაზეთში ჩაგდება რკინიგზა, ისევ ჩაგდებს. როცა შენ ამ ბერკეტებს აძლევს რეალურად ჩვენ და აი როგორც პატაყავდა შაჰაბას დატოვებული იქ. ასევე რუსეთს ყოველთვის უნდა ეჭიროს ხელში შენი ერთ-ერთი რეგიონი. ასე რომ არის კონკრეტული ბერკეტების გადაცემა ყოველდღიური და როცა ლაპარაკობთ არმენიზაციაზე ქართული საგარეო პოლიტიკის, იცით როგორ ეს არმენიზაცია ეს ივანიშვილის მოგონით კი არ არის. ეს არის რუსული პოლიტოლოგიური ტერმინი. საბჭოთა კავშირის დროს იყო. ეს არის ყო წამოცთომა ან რაღაც საბჭოთა კავშირის დროს იყო ფინლანდიზაცია. ესე იგი უბნებოდი რომ თქვენ არ დასავლეთთან იქნებით, ჩვენთან იქნებით და ესე პასი კივი კეკონენის კურსი იყო ესე ცნობილი და რომელიც ხვაჩოს კაგების აგენტები აღმოჩნდა. მე როგორც გაირკვა, მას შემდეგ რაც ფინელთმა მანერ გეიმსს მართლად მინულათ იომა, მე მოვიდნენ ჩამბარებლები, კაგების აგენტები, რომელთაც პირდაპირ რუსეთის დაკვეთით ფინეს საერთოდ მრავალი აცლეულის გამოვაში დაუკარგეს ჩიხი შეიყვანეს დაუკარგეს განვითარების პერსპექტივა. ზუსტად ასევე ეს საბჭოთა კავშირი აღარ არის და ხა ეს მასშტაბით როგორ ქაჩავს რომ ევროპაში ფინანდიზაცია მოახდინო საბჭოთა კავშირის ტერიტორიაზე ამას რუსები არ ქმნებენ არმენიზაციას. ნახეთ რუსეთის ბოლო საგარეო პოლიტიკური დოქტრინა ხოთი თქოს გაიცვალა შეიცვალა რაღაც. ამბობენ რომ მათი მთავარი მიზანია სამხრეთ ოსეთის და აფხაზეთის დამოუკიდებლობის აღიარება შემდგომი ანიშენკომ გვიწოდა ბრიყვები და უცოდინები უწინობა მუქთარებდა ანიშენკო გაგვიწა სახვეწრად რომ ჩამოვიყოთ პუტინი გვიწოდებს წიფლისკა გუბერნიას ისევ დაგდებულად ამიტომ როდესაც ვლაპარაკობთ იმაზე რომ ერთ დღე შეიძლება დენიკი აძლევ ბერკეტს შენი ქვეყნის ოკუპანტს მინდა შევახსენო ვიღაცო აბსტრაქტულ საფრთხეს კი შენ ქვეყნის ერთ დღეს გაგიტოს დენი ნახევარი ეკონომიკა დაგინგრიოს შემოიწრას შენივე ტერიტორიაზე მიმდინარე რკინიგზით და გაგასწოროს მიწასთან და აგიფეთქოს ერთ-ერთი რეგიონი და ჩაგიკედოს ახალი ფანჯარა ევროპაში
ეს არის კონკრეტული პოლიტიკა უკვე. და ამ კონკრეტულ პოლიტიკას და კიდევ ერთი მთავარი ბერკედის თქო თქვენმა საქართველოს საქმეთა მინისტრმა თქვა რომ ვერ ხედავს კონკრეტულ საქმეთას გრიგოლ აბაშიძე კიდევ ერთი პოლიტიკური ბერკედის საბოლოოდ. თუ საქართველოს არ შენარჩუნდა როგორც დემოკრატიული ქვეყანა, თუ საქართველოსი არ იქნება პლურალისტური დემოკრატია, თავისუფალი მედია, თავისუფალი სასამართლო, თავისუფალი თვითმმართველობა, თავისუფალი პოლიტიკური დებატები, თუ საქართველოსი პარლამენტი სადაც ერთის ხრი იქნება საპარლამენტო უმცირესობა, რომ მოიცი რაღაც არგუმენტებს სიტყვის სიტყვაზე, მეორე ხრი არ იქნება უმრავლესობა სიტყვის, თქვენ ყველას დაგიჭერთ, გაჩვენეთ და დაგიჭერთ. ხო, ესე ხო ჩვენ ხო არის მეტი, ხო მოგისმენიათ, ხო? ესე იგი მაშინ საქართველოს არ მიესრულება ევროპაში. ეს არის ზუსტად რუსეთს ის კი არ ჭირდება ჩვენ დავიფიცოთ, რომ თქვათ, რომ არასდროს არ შევალთ დსთ-ში. ჩვენ სხვაგან წასასვლელი არ გვექნება. იმიტომ რომ თუ ჩვენ გავხდით ჩვენ ისე პროვინციული დიქტატურის რაღაც რეჟიმში გადავედით. ხოთ მიხელ, თუ გიგი უგულავად დაიჭერეს, რას ესაუბრეთ? მე იმედი მაქვს რომ საქართველოსში კიდევ არსებობს დამოუკიდებელი სასამართლო და მე იმედი მაქვს რომ სამართალი თავის ბურჯს ჭამს. მე აქ თავი არის იმას რომ ჩვენ უნდა შევინარჩუნოთ გიგის პიროვნება, რა თქმა უნდა, თავისთავად დაიცავს და ძლიერ პიროვნება. მაგრამ თავარია რომ ასევე საქართველოს შენარჩუნდეს თავისუფალი თვითმმართველობა, თვითის თვითმმართველობა. ეს ახლა შეიძლება არ ეწყიდოს გიგის კიდევ უფრო მნიშვნელოვანი, ვიდრე გიგის დაჭერა დაჭერა. და თქვენ როგორ ფიქრობთ? და ვიდრე ნებისმიერ ჩვენ განზე მეტად, კიდევ ერთხელ მე საქართველოს დემოკრატია ბევრად უფრო ძლიერ რაღაცა, ვიდრე პრეზიდენტი ჩემი პიროვნული რაღაცა და ასე. ასე რომ ეს გახდება ტიმოშენკოსავით საქართველოს ხელისუფლებისთვის, თუ უგულავად დაიჭირეს. რა ტიმოშენკოს ამდენსთვის მე რაფიშურის ესაა უფრო გრანგით, მაგრამ ასე რომ, მაგრამ ხა წარმოიდგინეთ უკრაინაში, სადაც უკრაინა ჩვენზე ადჯერ დიდი ქვეყანა, ხო? ძალიან სტრატეგიული ევროპისთვის და უკრაინაში დაიჭირეს ყოფილი შინაგან საქმეთა მინისტრი, ყოფილი პრემიერი და შეიძლება კიდე 5-6-10 ადამიანი. საქართველოში 25000 ადამიანი დაკითხვის და ესე დასაჭერ და სიაში. ეს მასშტაბი და უკრაინა ჭირდება ევროპას და უკრაინა გაიჭედა ევროპისკენ სვლაში. და დღეს ჩვენ ვართ რეალური საფრთხის წინაშე. ეს არის ჩვენ ამდენი წელი ვაშენებ ამას. თუ ასოცირების ხელშეკრულებით ჩამოგვიდეთ, ესე იგი ჩვენ ეს ის კერე ზოგადი, შეიძლება ეს არის რომ საქართველოს ამ რეფორმების შემდეგ დავაბინაოთ ყუდრო ნავსაყუდელში. თუ ყველა ქარიშხალმა ჩვენ თავზე ისევ არ გადაიღოს. მაგრამ ეს არის კონკრეტო ბაზარი, ეს არის ჩვენი წარმოებლები, ეს არის რომ წვანეს ვიღაც ბაგდადში რა წარმოებს და ქუთაისში ახალი მაგარი აეროპორტი გავხსენ, ჩაიწურთება და წავაპირდება ბრიუსელის ბაზარში გაიყიდება და არამაინდამაინც იზმაილოვის ბაზარში, სადაც ვიღაც იმებს ქთავი უნდა უხადო და ნებისმიერ ძოს გამო ანიშნეკო და ეცოს უფ ეს მუქთახური საქართველოს გაათრიეთ აქე და იმიტომ იქ ევროკავშირში არის კანონის უზენაესობა და რუსეთში არის შოულებელი ყაჩაღების მართლობა, ხო? ეს ყველამ კარგად ვიცით. და როგორ რაღაცა როცა ამბრიკებს აძლევ, იგივეა რომ ყაჩაღებს მიცეს შენი ბინის გასაღები, ხო რო კიდე ბოლო რაც თქვა, თქვენს რომ ჩვენ უნდა აღარ უნდა ფიგურირებდეთ როგორც პრობლემა საქართველოს როგორც დასავლეთ დასავლეთ და რუსეთს. ესე რას ნიშნავს ეს? პრობლემა არის, გუში ვიყავი სოფელ ქსოვილში, 5 კილომეტრში გარეთ გრუხუნებენ ტანკები. ესე იგი ოძის სოფელ ოძის და ქსოვილის შუა ხაზს. ეს კანკები იქნა უნდა გავიდეს. სანამ ჩვენ ვიყავით თავრობაში, ყოველ კვირას ევროკავშირი ახსენებდა ყველას. ეხლა ჩვენ ნაკლებად ვახსენებთ და ისინიც ხო ჩვენ ეხლა ახრო იყო ფულებელოს ჩამოსული, რამდენჯერ პესკოფეც გამართა, არ დაგავიწყოთ არაღიერების პოლიტიკა. ჩვენ გვახსენებს ევროკავშირი, არ დაგავიწყოთ არაღიერების პოლიტიკა. ეხლა გამოვიდა რეინტეგრაციის მინისტრი და იმედია ეს არის თავრობული და თქვა რომ ჟენევის ფორმატს რა მნიშვნელობა. ჟენევის ფორმატი არის ის რომ ყაჩაღთან შენ ურთიერთობას აკეთებ პოლიციელის თანდასწრებით. და თუ შენ ეტყვი პოლიციელო გაიწიე გვერდზე, ამ ყაჩაღთან მე მოვალ ყაჩაღი თვალებს გიკრას, რომ გამოე ბნელ უკუთხეში გავიდე გავარკვოთ, ყაჩაღს უნდა მიწე ყველა შენი ოთახის გასაღები და თქვა რომ ეს არის ჩემი დაცვა, რომ აღარ გამძარცოს, აღარ გამაუპატიურებს, აღარ შეუმიواردება, აღარ გადამილოს. ხა ეს რომელი ლოგიკაა? ნუ თუ ჩვენი ისტორია არ გვახსოვს, ნუ თუ არ გვახსოვს ტოტლებენის ისტორიები, ერეკლე მეორის საერთო თელიეს ისტორია არ გვახსოვს, მანამდე ვახტანგ მე-6-ს რა უქნეს რუსებმა, არ გვახსოვს 56 წელს 21 წელს რა უქნეს, 56 წელს რა უქნეს, 99 წელს რა უქნეს, გაგრის ხელში ყურებს, ოჩხა დღეს ახალგაზრდები ეძახიან უნივერსიტეტებს, მე ვიცი ეცით ის რა ქვია, აი რუსეთმა რო გითხრას რომ მოგცემ ტერიტორიებს როგორ ნატოში არ შეხვდეთ, არავისთვის არაფერი არ მიუცეთ თავისი ნებით. რუსეთი უნდა განვითარდეთ და რა თქმა უნდა ჩვენ გვინდა რუსეთთან ურთიერთობები. რა თქმა უნდა, არც ერთი არ ავარდ გიჟები. გვინდა ურთიერთობები, მაგრამ ამიტომ იყო შარშა მილიონ ტურისტამდე უნდა ჩამოსულიყო რუსეთი და იმიტომ მოხსენეთ ვიზები, იმიტომ გავუკეთ ბევრი, იმიტომ თუნდაც ბიზნესებში ვახალისებთ, მაგრამ გადასახადებს აქ იხდიან ის ბიზნესები და ჩვენ კანონმდებლობის ინარჩუნებს. ეს არის ერთი, მაგრამ როცა უკვე დაფიქსირდა რომ შენ ყავს აქ ჯგუფი რომელიც იძახს რკინიგზა უნდა გავხსნა. ჟენევის ფორმატი არ მინდა, ის რა ქვია, ოკუპაციის ლაპარაკი არ მინდა. აა ესე გაუჩნდა რუსეთს განცდა რომ რეალურად ყავს მეხუთე კოლონა და არა სადღაც ზოგადად
საქართველოს თავრობის სერიოზული ნაციონალური მოძრაობა დობის დაბრუნებას. ან რა მდგომარეობაში ლიდერი, რომელიც ერთდროს იყო სახალხო ლიდერი, რომელსაც ყველგან უამრავი ხალხი ეგებებოდა და დღეს კვერცხებს ესვრიან. ეგ ჯერეთი კვერცხებს მესვრის ერთი და იგივე ხუთი ადამიანი, ხა მოდით ხა ნუ განაზოგადოთ ეს ერთი. მეორე ესეთი ძალიან ბევრი განისებოდ მეგებებიან, მესამე მე არ მაქვს არასოდი ილუზია, რეიტინგიც როგორ რაღაც რეიტინგი, მაგრამ ასო ჩასო, ჩემ პოლიტიკურ კარიერაში იმდენჯერ ამსულა და ჩავსულა ქვემოთ. ისეთი კარუსელებით არის ეს საქმე და მე მიშა ჯადოქარიც გიწოდა. არა, რამშო, მე 96-92 წლიდან ვარ ქართულ პოლიტიკაში. პირველად მაშინ ვიყარი კენჭი პარლამენტში და წავაგე არჩენები. ასე რომ და 95 წლიდან ვარ და წავაგე არჩენები თბილისის საკრებულოში. წავაგე კი რაღაც წავაგე არჩენები ვაკეში. ასე რომ ხა მე გამოცდილება წაგებისაც და მოგებისაც მაქვს. და მე კარგად ვიცი რომ წაგებას მოძდეს მოდება, მოგებას მოძდეს წაგება, ეს ჩოლების პროცესია. აქ საუბარი ამაზე არა. საუბარი იმაზე რომ დღეს კაკეთ ხდგას იმაზე კი არა ვინ პოლიტიკოს ად იქნება. ჩვენ დაუბრუნდით, ადრე საკითხი ხო ეს? ეს ად იქნება. ეს ძალიან მნიშვნელოვანი. არჩენები შედეგ უნდა ქვეყანა რატებით განვითარებულ, შეიძლება განვითარებულ, ნაკლები ტემპით შეიძლება მეტი, მაგრამ უნდა განვითარებულო. დღეს უბრუნდებით სამწუხაროდ კითხვას. საერთოდ საქართველოს აქვს თუ არა პერსპექტივა? უბრალოდ გადარჩება თუ არა? გვეშველება რამე, ეს კითხვა მესმის ისე რომ დავდივარ სოფლებში. ეს არის კატასტროფა. გვეშველება რამე კითხვა, მე მგონი დაგვავიწყდა, გადავფურცეთ ეს ფურცელი და აღარასოდეს ჩემ ცხოვრებაში გვეშველება რამე კითხვას. ჩოლები ადამიანებს რომ ეს ამას გუცფელად ამბობენ და ამას მე კითხე რა მეც პრემიერ-მინისტრს, ნებისმიერ სხვა უცხოელს ჩამოსულს და ადგილობრივს ეს აღარ უნდა ყოფილიყო. და რესურსი დარჩა ნაციონალურ მოძრაობას, რომ მან ისევ დაიბრო ხალხის ძობა. მე ვფიქრობ, ნაციონალური მოძრაობა არის ერთადერთი ყველაზე კარგად ორგანიზებული და თავისი ყოველწყობრი იდეოლოგიის მქონე პარტია, რომელსაც აქვს მრავალწლიანი წარმატებული განვითარების გამოცდილება ქვეყნისთვის. ნაციონალური მოძრაობის ხარი გაწმენდის პროცესი. მე ვფიქრობ, ეს პროცესი არის ძალიან სასარგებლო, ის რომ ვიღაც წერება დატოვეს არის ძალიან სასარგებლო ამ ორგანიზაციას, როგორც ნებისმიერ ორგანიზაციას, რომ ესე ხავსი ჩამოცულ და ეს ავანტურისტები და მოკრული ადამიანები ზუსტად ხოჭოს დააკვირდეთ მოქცოთა ეს ადამიანებიც რევოლუციის შემდეგ შემოგვიერთეთ. ნაციონალური მოძრაობა ნახარ რა ბევრი შეცდომები და ამ შეცდომების ანალიზი მიდის და ეს არის ორგანიზაცია რომელსაც ახლა ძალიან ბევრი ახალგაზრდა შემოემატა. მე დავდი ახლა ძალიან ბევრი პარტიულ საქმიანობას ახლა არ ვეწევი, მაგრამ ხედავ ყოველ დღე სულ უფრო აღმეტ ახალგაზრდობას რომელიც ორგანიზაცია ემატება. ეს არის ახალგაზრდობა რომელიც თქვენთან ერთად წარმოგიდგენიათ ამ პარტიის მომავალი? საყურე იმაში მე თუ კი ამბობს რომ თქვენ შეიძლება იყოს ტვირთი ამ პარტიისთვის. ეკა მე გადავაბარე ძალაუფლება. ასე რომ დემოკრატია, ასე რომ არადემოკრატიულობაში მე ვერ დაბანდარაშებ. დღეს ქართული და ვეოპერეთ პოლიტიკენ წასვლას ეს მეკითხა. დღეს აღარაპერებ. დღეს პოლიტიკენ წასვლა ეს არის ძოლის ველიდან გაქცევა. დღეს პოლიტიკენ წასვლა ეს არის ყველაფერი იმის გადაგდება და გადაყოლება წყალს, რაც ამას ამდენი ხანი რუდულებით ვაშენებთ. ამიტომ მე მესმის რომ ბევრი ადამიანს დაწყევი ვლადიმერ პუტინს რომელსაც უნდა ჩემი მოკვლა და ამას მუდმივად იმეორებს და ეხა ბოლოსაც უთხრეთ 6 თვის ერთ-ერთ უცხოელ ლიდერს რომელიც იქ იყო და დაწყებული აქ ადგილობრივი ლიდერები რომელიც ახლა რა ნაციონალური მოძრაობა რატო არ მოიშორებს ამ კაცს და მაშინ შეიძლება დავალაპარაკოთ ეს შეიძლება უნდოდეს და მე ნამდვილად ჩემი ადამიანობა აქ ჩემი პიროვნება არის მეასე ხარისხოვანი. საუბარია სხვა რაღაცაზე. საუბარია იმაზე რომ დღეს საქართველოში ისევ მე ჩემ პირველ წიგს ქვია გადამწყვეტი ბრძოლა საქართველოს. მე მეგონა რომ ჩვენ საქართველოს თავისუფლებად არათავისუფლების ბრძოლა მაინც იდეის ხოდა მოგებული ჩვენ ხოდა საქართველოს დეოკუპაციის ბრძოლა გასაგრძელებელი, მაგრამ ამას ისაც გავაგრძელებთ, ამას ის არის მრავალწლიანი ბრძოლა და ეს არ არის ერთი ადამიანის გასაკეთებელი. მაგრამ საქართველოს თავისუფლება არათავისუფლების საკითხი თუ დადგებოდა ისე მათ შორის დემოკრატიული სისტემის საკითხი მე ეს არ მეკონა. დღეს ეს საკითხი და დღევანდელმა მოვლენებმა გუშინდობა გუშინწინდობა ბოლო კვირებს ეს კარგად დაადასტურა დგას. ამიტომ აქ ყველა ჩვენგანი თითოეული ჩვენგანი ევალდებოდა. ამიტომ როცა მეკითხებით მომწოს თუ არა ვიღაცებს უცხოებს არ მომწოს. შეიძლება ვიღაცას აიძულეს, ვიღაც დააშინეს, ვიღაც რაღაც ვიღაცას აქ გაუსაძ რამშოვა ეს არის ჩვენი ქვეყანა, ჩვენ ქვეყანას ვერ მოიკიდებ თან და ვერსად ვერ წაიღებ. ეს არის ჩვენი. მაგრამ ბერკეთს თუ დარტყობთ თავრობის დათხოვნის საკონსტიტუციო ცვლილებას საბოლოო ჯამში დაეთანხმებით თუ არა? ჩვენ შევთავაზეთ პრაქტიკულად თლიანად ამოქმედება ახალი კონსტიტუციის, რომელიც მოგცემდა საშუალებას 1975 ეს ბერკეთს მოგეხსნა და კონსტიტუციის დაგვენებებია თავი. იმიტომ ეხა დღეს რა ზია საუბარი? დღეს საუბარია, რომ პრეზიდენტის პირდაპირ არჩევნებს გაუქმება უნდათ.
ამას მუდმივად ეთამაშებიან ამ თემას. იმიტომ დღეს არის საუბარი იმაზე, რომ ქუთაისის პარლამენტი და ქუთაისის პარლამენტის გადმოტანა უნდა და ეს ჩემთვის არის საქართველოს რეგიონალიზაციის თემა, რომ არ წყდებოდეს ყველაფერი ერთ ქუჩაზე თბილისში და ხალხს დაუბრუნოთ პოლიტიკა, მათ შორის თბილისში მცხოვრებ ხალხს და არა უბრალოდ ერთ კვარტალში მცხოვრებ ხალხს, ერთ ქუჩაზე მცხოვრებ ხალხს, ერთი და იგივე ხალხს და თან დაბრუნდა ის ხალხი, ვინც 90-იან წლების დასაწყისს და ორივე მოშორდა პოლიტიკას მაინც ეს მნიშვნელოვანი გვესმოდეს. ამიტომ დღეს არის საუბარი იმაზე, რომ ჩვენ შევძლოთ თავარი კონსტიტუციური ღირსების შენარჩუნება და თუ ამაში იცვლება ის, რომ მათ რაღაც აშინებს და პრემიერ-მინისტრს უნდა 7 ძილი, იმიტომ რომ მას გონია, რომ ჩვენ თავ მე მაშინებს ის, რომ რეალურად ქვეყანაში შეჭრა დიდი მშელობა. მე მაშინებს ის, რომ ქვეყანა საგარეო პოლიტიკა. მაინც გამოიყენებ თუ არა, ბატონო, კაპი პასუხი. კიდევ რომ კაპი თუ პრემიერ-მინისტრი მსათ არის. გამოყენებთ რომ ალვაპირებ ეს ნათქვამი მაგ. მაგრამ ვინაიდან არ მენდობა თქვი რომ თუ მას ეს აშინებს, მე მინდა რომ საკონსტიტუციური სტაბილურობა შევინარჩუნოთ. კონსტიტუციური სტაბილურობის შენარჩუნება ნიშნავს იმას, რომ ყველაფერს დანარჩენ ნაწილებს კონსტიტუციის დაანებულ თავი. მოდით ერთხელ მაინც არ დავიწყოთ ყველაფერს ხელახლა ჩხრეკვა და გაუბედურება და დავტოვოთ ხელუხლება. და რა თქმა უნდა ეს ასევე გულისხმობს, არავინ არ ითხოვს კიდევ ერთხელ იმას, რომ მე დამანებ მე არ მეშინია კიდევ ერთხელ ვლადიმერ პუტინმა მომისაჯა სიკვდილი. რა თქმა უნდა მეშინოდეს იმის რა ვიღაცის კმილაშვილის სიკვდილი მომისაჯა საჯაროდ, სარკოზის უთხრა, ტელევიზიით თქვა და ჯერჯერობით უკან არ დაუხევია და ჯერჯერობით მრავალი ადამიანის მოკლა მას მიეწერება, რომ განახორციელა ხა თავს სასამართლო არ ვარ, ხო? იუშენკოს სახეც მეყოფა, რომ მახსოვს. ასე რომ ეს კაცი ვემუქრება და ამიტომ არავინ არ ითხოვს ჩემთვის პირად ხელშეუხებლობას. და მე ისიც უთხარით, შეგიძლიათ დაცვის სამსახურში წაიღოთ, როგორც ითხოვენ, წაიღონ და არ არის ეს ჩვენად გადავადგილდა, იმიტომ რომ ადამიანი არ არის იდეა. იდეა ადამიანზე მეტია და ყველანი არავინ არ არის ამ მიწას გამოკერებული. არავინ არ ითხოვს არც უნდა გიგისვი არც ყველა. ერთადერთი რას ითხოვს და არავინ არ ითხოვს და ამნისტიას. ამნისტია სიტყვა არის შეურაცხყოფენ და ამნისტია ნიშნავს ვიღაცებს დაიდიდა დაარაშავები თუმცა თელმა ორგანიზაციებმა და ეხა ვიღაცებს მიუტევოს. როდის და ეხა ისე იმ ხალხს არ მინდა გوارება ვაწყენო, ვინც იქსის და ვინც მაგას წყვეტს. იმათ მისათვებელი არ არის, მისათვებელი არის არავინ აწყვეტს. მადლობას თუ არ გვეუბნებიან, რასაც მე ფიქრობ ისტორია იმ ხალხს ეთყვის, ვინც აშენებდა ქართულ სახელმწიფოს, მისათვებელი არის, მაგრამ შეწყვიტონ პოლიტიკური დევნა. რა არის გაუგება? 25000 ადამიანი ყოველდღე პროკურატურაში არ უნდა დაიარებდეს და პროკურატურა რეალურად კრიმინალებს უნდა ეწოდოს 12000 ადამიანი გამოშორდა ციხეში. მე გასაგებია პოლიტიკური დევნა. პოლიტიკური არა, არა, მოდი შევხედე, ვაჭრობაც კი არ არის. კლიმატი შევხედე. თანამშრომლობა არის ბევრად უფრო მეტი ვიდრე კონსტიტუცია. თანამშრომლობა არის ის, რომ თუნდაც რეგულარულად ხდებოდნენ პრემიერ-მინისტრი და პრეზიდენტი. ხა რო იძახოთ რა, პარლამენტში მოვალთ მაშინ პარლამენტში მე იმისთვის კი არ მივდივარ, რომ ვიღაც ნოტაცია. დარჩა თქვენ შორის კონსტრუქციული ურთიერთობის რესურსი? პარლამენტში მივდივარ იმისთვის და მივდივარ იმისთვის, რომ ხო, ეხო ვეზიზღები, ვიცი რომ ვეზიზღებით, ხო? ბევრს მათგან ძულვარ. ხო და მაგაზე უფრო კარგი რა არის, რომ კაცი რომელიც ძულს მოვიდეს, ეჩხუბო, გააკრიტიკო, მიწასთან გაასწორო, ალახში ათრიო შენი გადმოსახედი და მთელი ქვეყნის დასანახავად. შეიძლება მეც მოვეტყოდე ჩემ არგუმენტებს, მე ამას არ გავაკეთებდი და არავისაც დავმცირდი, მაგრამ მე შვიდათ ვეტყოდე ჩემ არგუმენტებს, ისინი ყველაფერ ამას გააკეთებდნენ. ბოლო სიტყვას თვითონ იტყოდნენ. მეც რაღაცას უპასუხებდი მანამდე და იქნებოდა დიალოგი. თუ დიალოგი არ არის, დიალოგის ალტერნატივა არის ცემატყება და ცემატყების გაგრძელება რაც არის ჩვენ 90-იან წლებში კარგად ახეთ ჩვენ კოკარში. ამიტომ დიალოგი ხება ესე და დიალოგი არ არის, როცა ერთხელ შენ ელაპარაკო პოლიტიკური არგუმენტებით სიტყვაზე ვიღაც სერგო და იქ რა ქვია ზურა ჯაფარიძე და გიორგი ვაშაძე და დავით საყვარელიძე ლაპარაკობენ პოლიტიკური არგუმენტები და მეორის ხარეს იქნება გადმოდგება და თქვენ სხვა შორის თქვენ ყველანი ხართ დასაჭერები. თქვენ ხართ სისხლისმელები, თქვენ ხართ კვლელები, თქვენ ხართ არაკაცები. ეს არის პოლიტიკური დებატები. ამიტომ ჩვენ ეს არის ჩვენი ქვეყანა ერთიანი, ეს არის ჩვენი დემოკრატია. ამიტომ ჩვენ შეიძლება არ გვიყვარდეს ერთმანეთს, მაგრამ უნდა მოვუშვათ. ამიტომ ჩვენთვის პოლიტიკური დიალოგის რესურსი არის ყოველთვის განზომა ბოლო წვეთამდე, სიცოცხლის ბოლო წუთამდე. იმიტომ რომ სხვა ალტერნატივა არის 90-იან წლების წყვლიაში, კორუფციაში, უბედურებაში და სისხლში ჩახშობილი საქართველო. 90-იან წლებში ჩვენ შეგვეძლო შეხვდა ბიძაჩემ ელგუჯა წერეთელი იყო სადგურის უფროსი ჭიათურაში და სულ მატარებლების ანალოგიები ჩემ ჩრდილოეთ გაქვს მიყვართ და თავისი ისიც ეყავდა ორთხმავალ პირადი და მახსოვს რომ ჩვენ 90-იან წლებში რო არ ჩავხშარიყავით იმ უბედურებაში რო არ წამოგებოდით ყველა პროვოკაციას ჩვენი პრის ბალტიის ქვეყნებთან ერთად ვიქნებოდით ხე ევროკავშირში ნატოში და ამერიკის ბირთული ზონტი კი დაგვიცავდა კოლგა
გაუშვით ის მატარებელ დავრჩით ამ პლატფორმაზე გაუბედურონ მე მოხდა ვარდების რევოლუცია დაიწყეთ ისე მოძრაობა ყველამ შეგვამჩნია რაღაცა და ეხლა ახალი მატარებელი ორი ჩამოატარა ერთი ასპირანტი ქვეყნების ბალკანეთის ქვეყნების რამდენიმე ბალკანეთის ქვეყანა სადაც გითხეს რომ ბილეთი გაქვთ 2014 წელს შეიძლება შეხვიდეთ ამ მატარებელს ჩახვიდეთ ნატოს სრულ წევრობამდე მეორე ევროკავშირის პერსპექტივის მატარებელი რომელიც ადრე უკრაინასთან ერთად ქონდა ბილეთი მე უკრაინას გაუქვეს და ეხლა მოლდოვასთან ერთად ქონდა ეხლა ვართ იმ სიტუაციაში რომ თუ ეს ბილეთებიც გაგვიუქმეს ისე როგორც ელგუჯა წერეთლის ორქმოვალი იჭდა თელი ცხოვრება ჩიხში ჩვენ ისევ აღმოჩნდებით ჩიხში და ჩვენ ეს მატარებლები შეიძლება წავა კარგი ეს არის ერთადეთ რასაც მაინც რომ მოხდეთ თუნდაც ეხა წავიდეს ეს მატარებლიაც კატასტროფა იქნებოდა თელი ჩემი ცხოვრების ბრძოლის ნუ აი მასახალის გადასმა იქნებოდა რომ ეს რელსეი მაინც არ აგვიყაროს ვიღაცა და ეს რელსები ის კი არ არის აფხაზეთ კინიგდას როგორ ისე კაკები და შემოყვეს ეს არის ჩვენი რელსები დემოკრატიის დემოკრატიის რელსები თუ დარჩა ჩიხიდანაც გამოვა როცა იქნება ჩვენი ქვეყნის მატარებელი ეს არის ძალიან ბევრი ვიცით ამის შესახებ მაგრამ მე დღეს მაინც მინდა გკითხოთ 2008 წლის აგვისტოში შეიძლებოდა თუ არა საქართველოს ხელისუფლება სხვა გადაწყვეტილება მიიღო ან ნანობთ თუ არა რამე ეკა უნდა ვიცოდეთ ისტორია არა ისტორია ჩვენ ვიცით ყოველთ მაგრამ თუ არის ის ნიუანსი რაც ისტორია ხემანდელი გადასახადებდა შეიძლება სხვანაირად ყოფილიყო რატო იომა რუსეთი რუსეთი ხო არ არის ვიღაცა ხუჩის ბიჭი უბრალოდ რომელსაც რაღაც ააგდეს სიტყვა უთხეს არასწორად გამოვარდა გადაიყიყა ესა და მოდი ეხლა ცხვირპირს დაგამ რუსეთი არის ძალიან ვერაგი მსაკვარი მსაკრული ტრადიციის კონე რავასაუკუნე იმპერია შეცდომით და სხვათაშორის ეგეთ რაღაც არასოდეს არაკეთებს ყოველთვის ძალიან დიდი ხანი ემზადება 2008-ში რა უნდა გქრა ჩვენ ეს მრავალი წლის მომზადების რაღაცა იყო 2008-ში 8-მდე რატომ ხდება მანამდე ამოწურეს ენერგოემბარგო ხალხის დეპორტაცია ყველანაირი პროვოკაციები აფეთქები არა ჩვენი პროდუქცია არ შეშვება როცა აღარაფერმა აღარ იმუშავა და როცა ერთადერთი სხვა გამოსავალი არ არსებობს საქართველოს აღმოჩნდა მეორე გამოსავალიც რა იყო საქართველოს არ განვითარებული იყო და იქ ყოფილიყო ისეთივე ჩამორჩენილი გაუბედურებული ქვეყანა როგორც არის ძალიან ბევრი ქვეყანა არ მინდა რომ საწყედო ყოფილიყო სოსაბჭოთა კავშირის ტერიტორია სადაც ხელისფათური შეგვიძლია როგორც კი თუ ესეთ ქვეყანა ვიქნებოდა ეს იქნებოდა ჩვენი გამოსავალი მაშინ ომი ალბათ არ იქნებოდა არის ეს ქართული არის საჩვენ ჩვენ მოახერხეთ სახელმწიფოებრა ჩვენ გადავარჩინეთ საქართველოში ხა ვიღაცა თქვა რომ ვიღაცა იტყვის რომ ხო ჩვენ რუსეთი შემოვიდა დამატებით ახალგორის იმ ნაწილში რომელიც არ ქონდა დაკარგული კოდორის ხეობაში და ხო მაგრამ ხა შეხედეთ რუსეთის პერსპექტივით თქვენ გონიათ რუსეთის ამხელა სახელმწიფო ამხელა ზიანი მიიღება იომა ქურთას თამარაშენის კეხვის ახალგორის საკენის და აჯარის გამო ამ სოფლების და ამ დაბის გამო რა თქმა უნდა არა რუსეთს უნდა საქართველოს სახელმწიფოს დამხობა და მარტო ჩემი ჩამოკიდება კი არა სხეულის ნაწილები ქართული სახელმწიფოს დამხობა ამას ვერ მიაღწია ჩვენ გადავარჩინეთ ყველა მეტად საქართველოს წარმოუდგენელი საფრთხეა ჩვენ ამით და ვიამაყოთ თავზე ნაცარკები ამით ეს ამა გამოიწვია წარმოუდგენელი აქტუალებს სოფლის ხალხებს რატოა დღეს საქართველოს ფულკური და აქედან 4 წელიწადში ვიყავით ქვეყანა სადაც ჩამოდიდა თითქმის 5 მილიონი ტურისტი ეს იცით ვინ გადანაშაულებს ვისაც არ უნდა და ხელის განწრევა ჩვენ დასახმარება თორე ვინც დაგვეხმარებოდა იმას ჩვენ რაც იცოდა რა. კი ბატონო, ბატონო მიხეილ, ძალიან დიდი მადლობა რომ მიყავით ჩვენთან ერთად. დიდი მადლობა. იმედია თავი არ მოგაბეს. დიდი მადლობა. ეს იყო გადაცემა აქცენტები. დიდი მადლობა რომ გვისმენდით. კარგად ჩანდებოდეთ სამშაბათამდე. გეფშვიდობებით.